კიდევ ერთხელ გამარჯობა ყველას. და პირველ რიგში მადლობა, რომ დღევანდელ საღამოს ატარებთ ჩვენთან ერთად და ძალიან გვიხარია, რომ ამდენი ადამიანი ინტერესდება ამ პროფესიით და საკმაოდ ბევრი ადამიანი გვესწრება და ბევრი ადამიანი დარეგისტრირდა ჩვენ მასტერკლასზე. გაგეცნობით ჯერ ედუარდ ზენაძე ვარ, მე Smartfish აკადემიის აღმასრულებელი დირექტორი. ცოტა ოდენ გეტყვით ჩვენზე, ბევრ დროს არ წაგართმევთ და თავს არ შეგაწყენთ. ჩვენ 2019 წელს ასე ვთქვათ, ქართულ ბაზარზე საქართველოში პირველი ონლაინ დიზაინის აკადემია ვართ და დღემდე ვარსებობთ სხვადასხვა მიმართულების კურსებით. ჩვენ ხელში არის, მე მგონი 1000-ობით სტუდენტი არის გავლილი და პირველი ნაბიჯი ჩვენთან ერთად გადადგა, მათ შორის ინტერიერის დიზაინშიც. ჩვენ შესახებ მოკლედ ინფორმაცია თუ დაგაინტერესებთ შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე ნახოთ და რაც თავარია კურსდამთავრებულების პროექტები ისევ და ისევ ვებგვერდზე გვიდევს მათი გავლილი გზა და მათი ნამუშევრები და აქვე ჩატში ლინკს ჩავაგდებ და შეგიძლიათ თვალი გადაავლოთ მოკლედ როცა მოგესურვებათ. ხო დღევანდელ შეხვედრასაც შეეხება დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ინტერიერის დიზაინზე. თუ რეალურად მაგალითად რას მოიცავს ეს პროფესია კონკრეტულად რა ევალება ინტერიერის დიზაინერებს საქმიანობაში, როგორ უნდა დავიწყოთ ამ სფეროში პირველი ნაბიჯის გადადგმა, მაგალითად რა ტექნიკური უნარჩვევები და რომელშიც ეს პროფესია ითვისოს და ასე შემდეგ. მოკლედ საკმაოდ ვეცადეთ, რომ ბევრი სხვა თემა ყოფილიყო ჩვენს პრეზენტაციაში და იმ კითხვებზე გვეპასუხა, რაც ხშირად შემოდის ხოლმე ჩვენს ჩატებში. და ამ ყველაფერზე გვესაუბრება თათა მარუაშვილი, რომელსაც უკვე 12 წლიანი გამოცდილება აქვს უკვე ამ ინდუსტრიაში. 2020 წლიდან თათა ჩვენთან ასწავლის და მოკლედ საკმაოდ საინტერესო პრეზენტაცია იქნება წესით. და ვეცდებით, რომ რაც არ მოიწყინოთ, იმიტომ რომ ბევრს რაღაც კარგი ინფორმაციას გავცემთ. ასევე გთხოვთ, რომ ბოლომდე დარჩეთ ჩვენთან. დაახლოებით საათი, შეიძლება ცოტა მეტი გაგრძელდება ჩვენი ბოლოს ასევე გაგაცნობთ დავალებას. დავალების შესრულების შემთხვევაში კურსზე გექნებათ 300 ლარიანი თანადაფინანსება. ჩვენ ერთი ჯგუფი ჩანიშნული გქონდა შევსებული არის უკვე სამწუხაროდ ეს მაისის ჯგუფი. ერთადერთი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ არის 27 აპრილის ჯგუფში, მიმდინარე ჯგუფში არის დარჩენილი რამდენიმე ადგილი და ვისაც გექნებათ უკვე სწავლის გაგრძელება სურვილი ჩვენთან შეგიძლიათ რომ 27 აპრილისთან დაწყებულ ჯგუფში შემოუერთდეთ. და ან თუნდაც შემდეგ უკვე შემოდგომით დაჯავშნოთ ადგილი, ანუ ზაფხულში როგორც წესი არ მუშაობთ. გზადაგზა თუ რამე კითხვა გექნებათ კურსთან დაკავშირებით, ან რა ვიცი ზოგადად ინტერიერის დიზაინთან დაკავშირებით, ან რა ვიცი პროფესიასთან, ან მილიონი კითხვა შეიძლება არსებობდეს, როცა პირველ ნაბიჯს დგამთ ამ სფეროში. აქ ჩატში შეგიძლიათ დაწეროთ და ბოლოს ასევე გვექნება ინტერაქცია, შეგეძლებათ რომ მიკროფონი ჩართოთ და დაგვისვათ კითხვები და აბსოლუტურად ყველა კითხვას ვეცდებით რომ ამომწურავად უპასუხოთ. ხო, პრინციპში ეს არის, რის თქმაც მინდო და მოკლედ გეტყვით, რომ კურსი ზოგადად შედგება 19 ლექციისგან, აქედან 8 ლექციას ჩვენ უთმობთ არქიკადს, ეს არის პროგრამა, რომელიც გეგმარებისთვის გვჭირდება და დანარჩენ ლექციებს უთმობთ 3D Max. 3D Max-ში უკვე ვაკეთებთ პროექტის ვიზუალიზაციას. ამ ტექნიკური ნაწილის მიღმა, ნუ Photoshop-ს გავდივართ და Corona Renderers კიდე, ამ ტექნიკური ნაწილის გარდა ასევე მნიშვნელოვანი არის თეორიული მხარეც, მაგალითად ფერები, კომპოზიცია, სტრატეგია, ინსაიტები, ერგონომიკა, მილიონი რაღაც საკითხია, რასაც ასევე კურსის განმავლობაში ვსწავლობთ. ეს კონკრეტული კურსი არის საპორტფოლიო კურსი, რაც იმას ნიშნავს, რომ მთელი ჯგუფი მუშაობს ერთ კონკრეტულ პროექტზე და ბოლოს უკვე აქვთ გამოცდა 19 შეხვედრაზე, სადაც ამ გამოცდის განხილვა მიმდინარეობს მოკლედ ბოლო ლექციაზე. ლინკს ჩავაგდებ პრინციპში კურსის. ამ ლინკზე შეგიძლიათ ნახოთ მათ შორის თათას პორტფოლიო და მოკლედ სრული ინფორმაცია არის მოცემული. დანარჩენზე უკვე დეტალურად თათა მოგვიყვება. ალბათ დავიწყოთ პრეზენტაციის ნაწილით. მოგესალმებით. მე ვარ თათა მარუაშვილი, უნდა მკითხვა, მაგრამ მაინც თავიდან გაგაცნობთ ჩემს თავს. 12 წელია უკვე ნორმალი გადის დრო, როცა სფეროში ვარ, ძალიან მიყვარს. და კიდევ უფრო მეტად მიყვარს ამის მიღმა, რომ ეს კურსები არსებობს. იმიტომ რომ მე ძალიან გავიზარდო, ვფიქრობ ამ 5 წლის განმავლობაში. და გარდა ამისა, საინტერესოა, როცა ამ მოკლე პერიოდში კურსების საშუალებით არაფრიშლობა ჩემთან იქნება, ეს თუ სხვა კურსები იქნება.
ვინც დაინტერესებული არის ინტერიერის დიზაინით, ძალიან კარგი ვარიანტია, როცა ეგეთ პატარა მოკლე კურსს გადიხარ და ეცნობი ყველა იმ საკითხებს, რასაც გადის ინტერიერის დიზაინერი. პროექტის აღებიდან ჩაბარებამდე და კიდევ უკეთესად ხვდები მართლა გინდა ეს პროფესია თუ არ გინდა, ამისთვისაც ძალიან კარგი საშუალებაა, ყოველ შემთხვევაში არ გაკლდება რაღაცები, პირიქით უფრო მეტი რამ გემატება. და ალბათ ვფიქრობ, რომ მთავარი იდეა იმისი, რომ სწორ და კარგ დიზაინერად შედგე, არის ის, რომ შენ საკუთარი თავი გაიცნო ძალიან კარგად, როგორც დამკვეთი. გემოვნების ნაწილში ჩვენ რა მოგწონს და როგორ მოგწონს, ისიც ნათელია ყველაფერი, იმიტომ რომ ყველას ჩვენი ხედვა გვაქვს სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით. ნებისმიერი ვიზუალური კომუნიკაციის ენა, იქნება გრაფიკული დიზაინი, ინტერიერის დიზაინი, არქიტექტურა თუ სხვა, გაძლევს საკუთარი დებისა და თავისუფლების გამოხატვის საშუალებას. თუმცა პროექტის მსვლელობის პროცესში ნებისმიერი პროექტი არ გპირდება იმას, რომ ამ თავისუფლების შესაძლებლობა ბოლომდე გექნება და ესეც ერთგვარი გამოწვევა, რასაც კურსის განმავლობაში ვეხებით ხოლმე ჩვენს მიერ მიცემული ბრიფის საშუალებით. არსებული პროექტი, რომელსაც 3 თვის, თითქმის 3 თვის განმავლობაში გავდივართ, არის რეალური. და ამ რეალურ პროექტზე მუშაობიდან გამომდინარე არის საკითხები, რომელიც რაღაც კუთხით გზღუდავს და რაღაც კუთხით ძალიან დიდ თავისუფლებას გაძლევს, რაც იდეაშიც ეგრე ხდება. ამიტომ ერთია თუ რა მომწონს მე და მეორეა თუ რამდენად ღია და მიმღებლობა უნდა გავიზარდო ნებისმიერ სტილთან თუ მიმდინარეობებთან მიმართებაში. ის რომ ინტერიერის დიზაინი ბევრს აინტერესებს, არქიტექტურა და ასე შემდეგ, ალბათ იმის დამსახურებაა, რომ მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, რომ მარტივად მორგებადი პროცესია იმ ყოველდღიურობასთან დაკავშირებით, რომელიც რაღაც მომენტში ერთფეროვანი ხდება და ეგ რაღაც კუთხით ძალიან ამრავალფეროვნებს შენს ცხოვრებას, როცა იმ სივრცეში არსებობ, რომელიც ესთეტიკურად შენ ძალიან მოგწონს. მე პირადად ესე ვფიქრობ. ალბათ ამიტომაც შეიძლება გიყვარდეს ეს პროფესია, იმიტომ რომ ხედავდე თითოეულ დეტალში იმას, რისი გადმოცემაც გსურს და მე სხვასაც ულამაზებდე და რაღაცა კომფორტულ გარემოს უქმნიდე, ხო? ზოგადად ადამიანის ვფიქრობ, რომ საწყისიდან თუ წამოვალთ და ესე პრიმიტიულად შეხედავთ, ის მისთვის მნიშვნელოვანი ყოველთვის იყო ის, რომ გამოეხატა, რასაც ფიქრობდა გზონდა და განიცდიდა, გამოქვაბულიდან დაწყებული დღემდე და ეხლაც ესე გრძელდება. და კულტურული კუთხითაც მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს ყველაფერი საკუთარი რელიგია იქნებოდა თუ რაღაცა კონკრეტული მიმდინარეობა იქნებოდა თუ რაც იქნებოდა, სხვადასხვა ფორმით გამოეხატა და ამის ყველაზე კარგი გამომსახველობითი ფორმა, გზა არის ფორმა, რომელიც კონკრეტულ ამბავს გიყვება. შესაბამისად არ არსებობს ფიქრობ გამოწვევა, რომელსაც დიზაინის კუთხით ვერ გაუმკლავდები, ასე ვთქვათ, და არ არსებობს თითქმის უბრალოდ არ არსებობს ის, რის გაკეთებაც გინდა და ვერ გააკეთებ. უბრალოდ ამისთვის საჭირო რომ რაღაცა პრაქტიკული და ტექნიკური ცოდნა გაგაჩნდეს, რომ როგორ გამოხატო ის, რაც გინდა რომ გამოხატო, ხო? მაგალითად რაღაც სხვადასხვა მასალები, რომლებიც არსებობს ბაზარზე, რომელი მასალა უნდა გამოვიყენოთ, რა არის უფრო უკეთესი, ამა თუ იმ შემთხვევაში, რასაც სიტყვაზე თუნდაც ეგვიპტელები, რომაელები და ბერძნები ამ ინტერიერის დიზაინის მიმართულებას ნელ-ნელა უფრო მეტად სრულყოფილს ხდიდნენ. და შემოდიოდა მაგალითად რბილი ქსოვილები, მოზაიკა, სხვადასხვა ისინი რა ქვია, სკულპტურები, რომელიც მათი ცხოვრების ხარისხს უსვამდა ხაზს და ნელ-ნელა ეს ყველაფერი იხვეწება დღემდე, ხო? ჩვენთვის როგორც ინტერიერის დიზაინერებისთვის მთავარი ამოცანა, იმიტომ რომ პროექტი სწორად წარიმართოს, პირველ რიგში დიზაინის კუთხით თუ მიუდგებით, არის ის, რომ იპოვა ის მთავარი ელემენტი, რომლის გარშემოც იმოძრავებს ეს ყველაფერი. კურსის განმავლობაში არქიტექტურას რა თქმა უნდა ვეხებით და არ არსებობს ინტერიერი არქიტექტურის გარეშე. შესაბამისად არსებობს რაღაც რომელიც ამ პერიოდს რაღაც კონკრეტულ ამბავს გიყვება და შენ გინდა რომ აი წარსულის ამბავი შემოიტანო დღეს, მაგრამ ამავდროულად არ დაკარგო დღევანდელობა. შესაბამისად ამ დროს ხდება იმ ფორმატის შემოტანა, ანუ მთავარი თვალის დამჭერი, ესე ვთქვათ, აი-კეჩერი, რომელიც რაღაცა ფორმით შემოგაქვს ინტერიერში. ამ შემთხვევაში შეგვიძლია რომ პარალელი გავალოთ მაგალითად ორდერებთან, რომელიც სხვადასხვა ტიპის გვხვდება და თუ კი მე მინდა რომ ინტერიერში ეს ყველაფერი გადმოვიტანო და თანამედროვე მარტივად გავიმარტივო გზა, შემიძლია რომ მთავარი პოსტულატი მქონდეს ზუსტად ეს, ხო, ანუ როგორც ამ ფოტოში არის წარმოდგენილი და ამ ფოტოს ირგვლივ მე უკვე განვავითარო
ყველაფერი იმ თანამედროვეობიდან გამომდინარე, რომელშიც ვარსებობ, იმ დიზაინიდან გამომდინარე, რომელიც მომწონს და არ შევიზღუდო საკუთარი თავი. ყველაზე მთავარი არის ამ ბარიერების მოხსნა და თუ შენი თვალი გავარჯიშებული არ არის, რასაც კურსის განმავლობაში დავალებების კუთხით ვახდენთ რა, სულ რო ანუ კურსს თავი დავანებოთ ისედაც, რაც უფრო მეტ რაღაცას ნახულობ და რაც უფრო მეტ რაღაცას იცნობთ დიზაინის კუთხით ამ შემთხვევაში, მით უფრო მეტი რამე იცი და უფრო კარგად ხვდები რა არის შეიძლება რომ მოერგოს. უფრო მეტი დრო მიდის იმაზე, არა დიზაინის აწყობაზე და მაგალითად ტექნიკურ ნაწილზე რა, ანუ რა თქმა უნდა იქაც მიდის დრო, მაგრამ იმიტომ რომ ბევრი მასალა შეიძლება გასაკეთებელი იქ განშრებთან დაკავშირებით, ელექტროობის ნახაზი, ტექნიკური ნაწილი, რასაც ასევე გავივლით. მაგის გარდა არის ეს კონცეფცია, რომელზეც მიდიხარ, საკმაოდ დიდ დროს მოითხოვს, იმიტომ რომ შენ რო ტვინში გქონია რომ რაღაცას უხდება, შეიძლება ვიზუალიზაციის დროს მიხვდა რომ იცი რა თურმე ეს იმ ვიზუალს არ მაძლევს, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო და ამიტომ ესეც დროში იწელება. როცა შენი თვალი უფრო მეტად გავარჯიშებულია და ბევრ რაღაცაზე გაქვს დამუშავარი და არ ჩერდები, ხო? ეს უკვე პრაქტიკასთან ერთად ნელ-ნელა მოდის და შესაბამისად უფრო სწრაფად და უფრო მალეც უშვებ პროექტებს და უფრო რაღაცა ხარისხიანადაც მუშაობ. მე-13 საუკუნეში შემოდის გოთიკა. რაღაცებს დღეს ცოტა უცბად გადავული, მაგრამ მაინც არ მინდა რომ გამოვტოვო რაღაც დეტალები, რომელიც ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანია დღევანდელი შეხვედრისთვის. გოთიკის შემთხვევაში გვხდება სხვადასხვა ფორმები, რომელიც უფრო მეტად დატვირთულია, ხო? ბევრი ორნამენტი შემოდის, ორნამენტის არსებობაც თავისუფლების შეზღუდვასთან ასოცირდება რაღაც კუთხით ჩემთვის, ოღონდ რაღაცა ფსიქოლოგიურ დონეზე. შესაბამისად, თვალი ძალიან იტვირთება და ამიტომ ბევრი რაღაცის ერთბაშად შეიმჩნევას და შემეცნებას ვერ ასწრებ, ხო? ეს თავისთავად ცუდი არ არის, პირიქით ძალიან კარგია, მაგრამ უნდა განსაზღვრო თუ რისთვის არის ეს კარგი. მაგალითად, მე თუ მუშაობ სასტუმროს დიზაინზე, იქ შემიძლია რომ რაღაცები ცოტა უფრო მკვეთრად შევიტანო, იმიტომ რომ ის არის საცხოვრებელი სივრცე, ხო? რაღაც დროებით სამყოფელი ადამიანის. მე თუ მუშაობ საცხოვრებელ სივრცეზე, სადაც ანუ დამკვეთის თავარი მოთხოვნა არის ის, რომ მოწონს ეს ელემენტები და უნდა რომ შეიტანოს, ხო? რა თქმა უნდა, შემიძლია რომ შევიტანო, მაგრამ უფრო მეტად ნეიტრალური კუთხით, მაგალითად, ავიღო დეტალები, ერთგვარი დეკონსტრუქცია გავუკეთო იმას, რაც მე ისტორიამ გადმომცა და მიწილა და ესე ვთქვათ და თანაფარდობაში ანუ იმ სიღიავესთან, რომელიც ყოველდღიურად მეტად ასატანია, ხო? თუმცა რა თქმა უნდა, გამონაკლისის შემთხვევები არსებობს, ვისთვისაც ბევრად უფრო დატვირთული ინტერიერი, ბევრად უფრო მისაღები, სასიამოვნო და კომფორტულია. ამიტომ ეს ძალიან ინდივიდუალურია და ვფიქრობ, მანდაც რაღაც გარკვეული წესები არ არსებობს და არ მოქმედებს. მაგრამ არსებობს ეგეთი გამოწვევა, როცა ჩვენ მუშაობთ რესტორნებზე, ის კიდევ ერთხელ სასტუმროებზე, კაფეებზე, ესეც სივრცეებზე, ხო? საზოგადოებრივ სივრცეებზე, ასე ვთქვათ. იქ შეიძლება შენი ნებისმიერი გადადგმული ნაბიჯი დამკვეთთან ერთად ან მომგებიანი აღმოჩნდეს ბიზნესისთვის, ან წამგებიანი, ხო? ამაზეც მე კურსის განმავლობაში უფრო ღრმად ვისაუბრებთ. ამიტომ დიზაინერი არა მხოლოდ ქმნის დიზაინს და ტექნიკურად მართავს მას, არამედ სამომავლო გეგმებსაც, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად უკვე უსახავს ამ კონკრეტულ ლოკაციას. შესაბამისად, აქაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გერთვება შენ, შეიძლება ამ პასუხისმგებლობას ვერაცნობიერებდეს დამკვეთი და აქაც გერთვება ის პასუხისმგებლობა, რომ თუ კი დამკვეთი ამას ვერაცნობიერებს, ვალდებული ხარ შენ რომ გააცნო ეს ყველაფერი, ამიტომ ესეც ძალიან ტექნიკური ნაწილია და შესაბამისად აქაც მოკლედ რაცა ეგეთი ამბავი ხდება. არსებობს სხვადასხვა მიმდინარეობები, საიდანაც ასევე როგორც გოთიკიდან ვიღებთ რაღაცა დეტალებს, იქნება ეს რენესანსი, ბაროკო, გვიანი ბაროკო და ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე შეიძლება რომ რაღაც კონკრეტული ნაწილი ავიღოთ, შეიძლება რაღაც მკაცრად არ უსვამდეს აი ამ რაღაცა პერიოდს ხას, მაგრამ გაძლევდეს აი მაგ შეგრძნებას და ემოციას და ეს ამ შემთხვევაში არის მოლდინგი, რომელიც ყოველთვის იყო, არის და მგონია რომ იქნება, შეიძლება რაღაც მომენტში კონკრეტული პროდუქტი ცოტა მოსაბეზრებელი გახდეს, მაგრამ თუ კი რაღაც პერიოდი მინიმალიზმი ჩვენთვის ძალიან საყვარელი იყო, შეიძლება დღესაც საყვარელია, მაგრამ ცოტა დავიღალეთ, ხო? და ამიტომ რაღაც წრეზე ბრუნავს ეს ყველაფერი, ისე როგორც მოდა. მოდა როგორც ინტერიერში, მოდა როგორც ჩაცმულობაში, მოდა როგორც გრაფიკულ დიზაინში და ასე შემდეგ. ფერების გამოხატვა და ფორმის გამოხატვა, ხო, ყოველთვის რაღაცა წრეზე დადის და შესაბამისად სადღაც მოსაბაზრებელი ხდება. თუმცა
არსებობს რაღაც კონკრეტული მომენტი, რაზეც ახლა მე მაქვს საუბარი, თუ მე მინდა რომ შევქმნე ეს კლასიკური რაღაცა სუბუქი და ჰარმონიული გარემო, რა თქმა უნდა, და გამოვიყენო ორნამენტი, იმიტომ რომ ყველაზე კარგად გამოხატავს ამ ყველაფერს რისი გაკეთებაც მსურს. ასევე ძალიან ორნამენტებზეც რომ ვისაუბრობ არემ, სათხარ კიდე ძალიან პასუხისმგებელი იქ ხარ, რომ მაგალითად თუ კი კეთდება რაღაც კონკრეტული დარბაზი თუ სივრცე, სადაც დღესასწაულები უნდა აღინიშნოს და ასე შემდეგ, იქაც ძალიან მნიშვნელოვანია სწორი ნაბიჯები გადადგა, იმიტომ რომ იქ მოსულმა ადამიანმა მართლა გადაწყვიტოს საკუთარი მნიშვნელოვანი დღის აღნიშვნა და არ გაგექცეს, ხო? არ გაგექცეს შენ რა, არ გაგექცეს დამკვეთს. რა თქმა უნდა, დამკვეთ შენ არ დაგირეკავს და არ გეტყვის, რომ რატო გამიკეთე ესეთი დიზაინი, შევა ეგ ვერც მიხვდეს, ხო? მაგრამ შენი კეთილი და მთავარი მნიშვნელოვანი ნება, რომ რაც შეიძლება დიდხანს არსებობდეს შენი პროექტი და ის პროექტი, რომელიც მე წარმატებულია, შენს წარმატებაზეც კიდევ უფრო მეტად მეტყველებს, ხო? ანუ ესეც შენი პორტფოლიოა. შესაბამისად, მე მქონია შეხება ეგეთ ადგილებთან, თუნდაც მე რომ მდომებია რაღაცის აღნიშვნა, ისეთი დეტალით დამხვედრია კონკრეტულ სივრცეში, შეიძლება ძალიან უხდება იქაურობას, მაგრამ მარტივად ვერ გადავაკეთებ. გადავაკეთებ რა, ანუ სივრცე შემოდი, სადაც მე უნდა აღვნიშნო, თქვა, ქორწილი, დაბადების დღე, ნათლობა, ჯვრის და ასე შემდეგ. შეიძლება რომ მე მომიდოს ჩემი დიზაინის შეტანა, ამიტომ შენ როგორც დიზაინერმა, რომელიც ამ ფარტს განაგებ ხო იმ მომენტში და ფიქრობ მაგ ყველაფერზე, უნდა იფიქრო იმაზეც თუ როგორ გადაკეთდება ის ზედმეტი რემონტის გარეშე დეკორაციებით მარტივად და იქნება თუ არა ეს შესაძლებელი. ნებისმიერ რაღაცის გადაკეთება შესაძლებელია ფინანსური თვალსაზრისით, მაგრამ არიან ადამიანები, ვისაც არ აქვს ამის საშუალება და ძალიან ბევრია ეგეთი, რომ ესე რაღაცა განსაზღვრული ბიუჯეტი აქვს, როგორც რემონტის პროცესში, როგორც დიზაინერთან მიმართებაში და ასევე ესე დღეებთან მიმართებაშიც, როცა ანუ მინიმალურად გინდა რომ მაქსიმალური ვიზუალი შეიტანო შენს ნამუშევარში და ეს საერთოდ არ არის ცუდი და ამბავი. ასევე არსებობს ეგეთი სტილი არტ-დეკო და არტ-ნუვო, რომელიც რაღაცნაირი მსუბუქი, ამოდროულად დატვირთული ფერადი და მნიშვნელოვანია. აქ შეიძლება არ მაქვს მოყვანილი, მაგრამ გვაქვს სხვა უფრო მეტად ფერადი სტილები, როგორც არის რეტრო, მაგალითად პოპ-არტი. ასევე კიჩი, ეკლექტიკა და აი ეს ყველაფერი მე ზოგადად ეს სტილების ცალკე არ მჯერა და არ მწამს, მგონია რომ ნებისმიერ შემთხვევაში რაღაცას აკეთებ, რამოდენიმე სხვადასხვა მიმდინარეობას აუცილებლად ეხები, იმიტომ რომ არ ფიქრობ იმაზე, რომ მოდი ამ პერიოდიდან გამოვიყენებ რაღაცას, თუ რაღაცა კონკრეტული ბრიფი არ გაქვს, ენდობი შენს გემოვნებას და ენდობი შენი დამკვეთის გემოვნებას და აქედან გამომდინარე ეძებ ფორმას, ფერსა თუ მათ ფუნქციას და საბოლოო ჯამში იღებ რაღაც კონკრეტულ ვიზუალს, რომელიც კი ცოტათი არტ-დეკოს არის, ცოტათი შეიძლება მინიმალიზმის იყოს, იაპონურიც და ასე შემდეგ. გარდა იმისა, რომ კურსის განმავლობაში ვისაუბრეთ ამ სტილებზე, დავღნიშნე, რომ უნდა ვისაუბროთ არქიტექტურაზე, არსებობს სხვადასხვა მოძრაობები, ერთ-ერთი არის მაგალითად ბაუჰაუსი, რომელიც მოდერნის სერიოზული გასაქანი მისცა, ისე ვთქვათ, და იგი შედგებოდა არა მხოლოდ არქიტექტორებისგან, არამედ ინტერიერის დიზაინერებისგან, ტექსტილის დიზაინერებისგან, მხატვრებისგან, გრაფიკულ დიზაინერებისგან და აი ამ დიდი ერთი მოძრაობისგან, რომელიც ძალიან ბევრს ფიქრობდა და აკეთებდა და ქმნიდა იმას, რასაც ქმნიდა. ხანუ ერთ-ერთი ესეთი ადამიანი იყო მისვანდერო, რომლის თქმითაც ნაკლები მეტია, თუკი ჩვენ საუბრობდით გოთიკაზე, რომელიც ორნამენტით ძალიან დატვირთული იყო, მე მოვდიოთ უკვე მოდერნიზმის შემთხვევაში, ეს ყველაფერი შესაბამისად ამ მარტივ გარემოში შენ უფრო მეტი ფიქრი გიწევს, უფრო მეტად ცარიელია გარემო და შესაბამისად უფრო მეტი ხარ შენ იქ, მე ყოველთვის ესე ვუყურებ, ამიტომ დიზაინი თავისთავად, რასაც მოდერნიზმი გულისხმობს, არქიტექტურა არ ნიშნავს იმას, რომ თქვათ, აი, ბევრი რაღაც შემოდის, მაგრამ შემოდის საკმარისად და ის, რაც საჭიროა და გეგმარებიდან გამომდინარე, რაც უმნიშვნელოვანესი ნაწილი არის ინტერიერის დიზაინში, არქიტექტურას რო თავი დავანებოთ, ინტერიერში ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საწყისი, რომელსაც 8 ლექციის განმავლობაში მივხედავთ, ეს არის გეგმარება და სწორი ტექნიკური მიდგომები. თუ არ გაქვს კარგი გეგმარება, რაც არ უნდა კარგი დიზაინი გქონდეს და რენდერი რაც არ უნდა ლამაზი გქონდეს და აიმე რა კაი დიზაინია, იმ სივრცეში რო შევა, მე თუ არ მაქვს კარგი გეგმარება, საერთოდ არც მაინტერესებს დიზაინერმა რამდენი იფიქრა კონცეფციაზე, იმიტომ რომ არ არის სწორი გეგმარება და ანუ
მე ვფიქრობ, ტექნიკურად ის პროექტი გამართული არ არის. შესაბამისად, ამაზე ძალიან ბევრს ვისაუბრებთ და ძალიან ბევრს ვივარჯიშებთ და ვიმუშავებთ. და ამას აკეთებდა ვფიქრობ ბაუჰაუსი და კონკრეტულად მოდერნიზმი ძალიან კარგად, რომ სივრცე იყო ძალიან სწორად, სუფთად, მარტივად გადმოცემული და ეს სიმარტივე არ ნიშნავს იმას, რომ რადგან მარტივია, ბევრი არ აქვს მაფიქრი, პირიქით აქ ბევრად უფრო მეტი რამ გაქვს საფიქრალი, იმიტომ რომ ვერ მიჩქმალავ და ვერ დაფარავ რაღაცით რაღაცას, აბსოლუტურად ღია ხარ და თავისუფალი და როგორც შენ ხარ ღია და თავისუფალი, ისეთი ღია და თავისუფალი ხდება სივრცეც მასალებიდან გამომდინარე. ერთ-ერთი არის მაგალითად ეს არქიტექტურა, რომელიც აი როგორ ვთქვა, მოდერნიზმსა და ლანდშაფტს შორის პრაქტიკულად არსებობს ერთი ძალიან მსუბუქი ხაზი, რომელიც ძალიან კარგად ერწყმის ერთმანეთს და მეგობრობენ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ შერწყმულია ის კონკრეტულად იმასთან, რა ქვია, ლოკაციასთან და რაღაცა, იმიტომ რომ მან კიდე არსებობს ცალკე მიმართულება, რომელსაც ქვია კრიტიკული რეგიონალიზმი. იქ მართლა მთლიანად შერწყმულია არქიტექტურა ლანდშაფტთან და იქ კიდე ცალკე აფეთქებები მიდის, რომელიც მართლა ძალიან საინტერესოა, მაგრამ მოდერნიზმის შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ თან ერთხმიანობას, ესე ვთქვათ, და დიალოგს ჩემსა და ანუ არქიტექტურასა და გარემოს შორის. და თუ კი დღის განმავლობაში ჩვენ აი ამ დიდ ვიტრაჟებს და ფანჯრებს ვიყენებთ და აგვტვირთავთ ინტერიერს სხვადასხვა ფერებით, ამ ფერებზე ზრუნავს უკვე ის, რაც გარშემო არსებობს და ამის განმავლობაში შეიძლება ჩვენ წარმოვიდგინოთ ჩვენი არქიტექტურა როგორც პირიქით დამხმარე ობიექტი თვითონ გარემოსთვის, რომელიც მას ანათებს. ხო, რაღაც ისე დიფუზურად, მსუბუქად, მყუდროდ, როგორც ამ არქიტექტურის შემთხვევაში ხდება. ხო და შესაბამისად აი ეს დეტალების გარჩევა და მსგავსი მიდგომები, რა თქმა უნდა, გაძლევს იმის საშუალებას, რომ შენი პროექტი კარგი იყოს. ესე მარტივად რო ვთქვა. მისვამდება თქვით ღმერთი დეტალებშია და ნუ აი ამაზე ვისაუბრეთ ეხლაც, რომ ნებისმიერი დეტალი, რასაც გთავაზობს, მაგალითად, როცა მუშაობ კორპუსზე, სადაც რაღაც ბინა არის და იქ ეხა ხედის მოიძიეთ ხო და რაღაც თქო ფანატიზმში ვერ გადავარდებით, იმიტომ რომ ან არის ხედი, ან არ არის ხედი და უფრო ორიენტირებული ვარ, რა თქმა უნდა, ინტერიერზე. მაგრამ თუ კი არის მომენტი, რომ შენ მუშაობ კერძო სახლზე, ან უბრალოდ გარეთ რაღაცაზე და იქ გაქვს კომუნიკაცია, მაგალითად ზღვისპირა არქიტექტურაზე, სადაც ანუ სასტუმრო უნდა აშენდეს, ან რაღაცა ბინები უნდა იყოს და ასე შემდეგ და რაღაც კონკრეტული ხედი გაქვს, რა თქმა უნდა, ის ლოკაცია უნდა გამოიყენო ძალიან კარგად, ხო, რაღაც კონკრეტული კვლევა შეგიძლია რომ გააკეთო, შეგიძლია აუცილებლად უნდა გააკეთო, რომელიც გულისხმობს მაგალითად რა მასალები გამოიყენება იმ მონაკვეთში, რა მნიშვნელოვანი დეტალები არის, რაც შეგიძლია რომ გამოიყენო, ხო, ინტერიერში, ასევე თუ კი მუშაობ იქ, თქვათ, რესტორანზე რა მნიშვნელოვანი კერძებია, რითი ხასიათდება ეს კონკრეტული ლოკაცია და სანამ იდეაში პროექტზე გადახვა, მანამდე კაი წერა, კითხვა და მსჯელობა გიწევს, თუ გინდა, რა თქმა უნდა, რომ შენი პროექტი იყოს წარმატებული. ისედაც შეიძლება რომ იყოს წარმატებული განკვეთს მოეწონოს და ჩახურო, მაგრამ აი რა არის, ეგ უნდა დაუსვა შენ თავს ეგ კითხვა რა, რომ რა არის შენთვის მნიშვნელოვანი, რომ შენ ემოციურად ამ პლატფორმას შეგავსოს პარალელურად, თუ უბრალოდ მარტო ფინანსური სარგებელი გაქვს და ის რომ უბრალოდ ვიღაცამ კომფორტულად იცხოვროს. ან შეიძლება ორივე, იმიტომ რომ ერთი მეორეს არ გამორიცხავს, ხო, არსებობს პროექტები, რომელიც საერთოდ არ წვდებ ჩემ გვერდზე, იმიტომ რომ არ ვფიქრობ, რომ ის მე გამომხატოს, მიუხედავად იმისა, რომ კარგია და მართლა ძალიან მომწონს და რაღაცა არაფერი განსაკუთრებული ჩემთვის პირადად არ არის. არსებობს პროექტები, რომელიც ძალიან მიყვარს და მართლა გამომხატავს მე და მე რასაც ვფიქრობ და რაც ვარ, ის ვარ იმ პროექტში და მინდა რომ ამ კუთხით ვიარსებო. და შესაბამისად, ანუ ეს ორი რაღაცა მართლა ერთად გიწევს ყოფნა. არსებობს პროექტები, რომელიც საერთოდ არ მომწონს და ასევე გამიკეთებია, უბრალოდ საწყის ეტაპზე მაქვს საუბარი. არსებობს პროექტები, რომელიც უფასოდაც გამიკეთებია, ის გამოც ამ პროექტებს მადლობა, იმიტომ რომ სადღაც რაღაც მომენტში ძალიან გამზარდა. ვფიქრობ, ეს ის პროფესია, რომელიც ყოველდღე გზრდის და რაღაცა თვითკმარობის და საკმარისობის განცდა არასოდეს არ უნდა გქონდეს, ეს ვფიქრობ, რომ აი ხა ის ვიცი და მეტი რაღა უნდა ვისწავლო. ეგ მომენტი მგონი რომ არც ერთ პროფესიაში უნდა გქონდეს და განსაკუთრებით ალბათ ინტერიერის დიზაინში, იმიტომ რომ მართლა სულ ხდება განახლება, ახალი მასალები შემოდის, ახალი ავეჯი შემოდის, ახალი ტენდენციები მოდის, ხო, რაღაცა ტექნოლოგიურად ყველაფერი ვითარდება და როგორ შეიძლება რაღაც მომენტში შესაძლებელი იყო, როცა საერთოდ ახალი ტემპი არის, რომელსაც ფეხი უნდა აუწყო და რაღაცა და უნდა ჩამორჩა ამ ყველაფერს.
მე მგონი კითხვა ვიღაცას. კითხვა მაქვს, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. იცით როგორი ნაწილი მაინტერესებს, სანამ უშუალოდ პროექტზე გადადიხართ და იწყებთ მუშაობას, პირველ ეტაპზე როგორ ხდება, თქვენც ახსენეთ, ხო? არსებობს უამრავი სტილი, რაღაცა გემოვნები, შესაძლოა ძალიან ინდივიდუალურია, დამკვეთის მიდგომები. ამის კვლევა შესაძლებელია თქვენ აბსოლუტურად განსხვავებული მოსაზრება გქონდეთ, რა უფრო მეტად მოერგებოდა იმ გარემოს, თუმცა შესაძლოა დამკვეთის გემოვნებაში ეს არ ჯდებოდეს, ხო? განსხვავებული მარტივად გემოვნების გამო. ანუ პირველ ეტაპზე ამის კვლევა როგორ ხდება, რაღაცა კითხვის სახით წარმოიდგენია ალბათ, მაგრამ უფრო აი თქვენ თუ გაქვთ იმე მიგნება, რაც დაზუსტებულად გათქმევინებთ ხოლმე, რომ გაიგეთ რეალურად რა დაგიკვეთეს ასე რომ. კი, ანუ დღევანდელ შეხვედრაშიც მაქვს ეს ნაწილი ჩასმული, ანუ ეს კითხვის და მაგის გარეშე არა, კითხვით თან მივყვები და ამ ყოველთვის გამომდინარე მაგასაც და პასუხი. ამ ეტაპებს რო გავდივართ, ეხლა უცბად რასაც ვყვები რა, რაღაცა გაქცევით, რომ ეს მიღწევების, სტილები, ასე შემდეგ და გასაგებია ეს ყველაფერი რაც მოგწონს. შენ რო ეს ყველაფერი ძალიან კარგად იცი, აი ნახევარს გულისხმობ, მე შეიძლება საერთოდ არ მომწონდეს გოთიკა, აი ესე რაღაც მაგალითები, მაგრამ მე შემიძლია გოთიკის ისეთი სხვა ვიზუალები მოვიძიო, რომელიც მართლა მომწონს რა. ამიტომ მე თუ ჩემი დამკვეთი მეუნება, რომ მე ძალიან მინდა რომ თქვა ჩემი სივრცე იყოს ისევ ავიღოთ მოდი გოთიკურ სტილში და აი მაგალითად აქ მაქვს ფოტო, რომელსაც მიგზავნის რეფერენს, რომ აი ძალიან მომწონს მაგალითად რავი, აი ეს ხო? და ეს ძალიან მუქიან, ძალიან არ ჯდება ჩემს გემოვნებაში. რა თქმა უნდა, მე კონკრეტულად ვეკითხები მას, რა ხა მაშინ გადავალ ტექნიკურ ნაწილზე უცბად და მე დაუბრუნდები ამას, რომ ეს კითხვა უფრო ეს გემერიალად გავყვეთ და არ ჩავქუროთ. ერთი წამი. ხო, ანუ აქ ხდება კონკრეტული ბრიფის შედგენა. ეს არის კითხვები, რომელსაც უსვამ დამკვეთ შეხვედრის დროს. ეს კითხვები შეგიძლია რომ შენთას დაალაგო, ანუ როგორც შენ მოგინდება ისე. დღეს უკვე ეგეთი ბედნიერი მომენტი გქონდა, რომ ChatGPT-ც არსებობს და შეგიძლია კითხო, მაგალითად აი სიტყვაზე შემოდის რაღაცა პროექტი, რომელიც არის ოფისი 200 კვადრატი, მაგალითად, რომელმაც უნდა აკეთოს, რა ვიცი, რაღაცა თამაშები, ერთი სიტყვით. და შენ აი ამ ინფორმაციას აძლევ AI-ს ნებისმიერ ChatGPT იქნება, Gemini იქნება, არ აქვს მნიშვნელობა, რომ დაგიწეროს კითხვები თუ რა უნდა დავუსვათ ამკვეთ შეხვედრის დროს, რა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანესი მომენტი და ბარემ მოდი ესენი გავიაროთ, ეს არის პირველი ფაზე მოლაპარაკება, მერე არის ანაზომის გაკეთება, ბრიფის შედგენა, ამ ყოფას ჩაგიშლით ახლა ფოტო ვიდეო მასალის მომზადება, ტიხრების მონტაჟი, დემონტაჟი გეგმა და ასე შემდეგ. ეხლა დავიწყოთ სუსუ თავიდან, რატო როგორ მივდივართ იქამდე თუ რაც იყო კითხვა. პირველ ფაზზე მოლაპარაკება მნიშვნელოვანი იმიტომ არის, რომ შენ ის რო სარგებელს მიიღებს და შენ რო სარგებელს მიიღებს, რომ კარგ დიზაინს გააკეთებ, გარდა ამისა ფინანსური ნაწილი მნიშვნელოვანია, რომ პროექტი მართლა შედგეს. იმიტომ რომ მე თუ იმ რესურსს ჩავდებ, რაც უნდა ჩავდო 100%, რა თქმა უნდა, მე აქედან მჭირდება ის, რომ მართლა ჩავდო ეს ყველაფერი რა. ამიტომ ფასი იმ გონივრულ ეტაპზე რა გამოცდილებაც გაქვს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის უთხრა, რასაც ფიქრობ, რომ უნდა უთხრა. ამაზეც კიდე თელი კითხვები იქნება ალბათ და გიპასუხებთ რა რეინჯებში მუშაობთ და ასე შემდეგ. ანაზომის გაკეთება თავისთავად შეგიძლია რომ შენ თვითონ გააკეთო ანაზომი, შეგიძლია რომ არსებობენ კომპანიები, რომელიც მიდიან და აკეთებენ ამ ყველაფერს, თუ ვერ ახერხებ და ვერ ასწრებ მისვლას, მაგრამ მისვლით ყველა ვარიანტში და მიხვიდა რომ შეისწავლო სივრცე, თუ როგორ გამოიყურება ის და ამისთვის საჭიროა ფოტო და ვიდეო მასალის მომზადებაც, ანუ გადაღება უფრო სწორად, რომ შენ გქონდეს ფუნქციურად ეს ყველაფერი. მე მოვდივართ ოფისში, სახლში არ აქვს მნიშვნელობა და ამ ყველაფერს დავხაზავთ, გავაკეთებთ ამ ყველაფერს არქიკადში, ჩვენ შემთხვევაში კურსის გამომბაში, ანუ არქიკადს ვასწავლით. და გვექნება კონსტიტუცია, რომელიც გეგმარებასაც გავაკეთებთ და ამავდროულად პირველ შეხვედრაზე ვეკითხებით იმ კითხვებს, რომ თუ რა მოწონს, როგორ მოწონს, ასე შემდეგ. აი თქვა დაუბრუნდეთ, რომ არის ეს 200 კვადრატი რაღაცა ოფისი, რაც წეღავ თქვი და რა კითხავს უსვამ ამ შემთხვევაში. მაგალითად, რამდენი ოთახი უნდა იყოს სამუშაო, ხო? რა რაოდენობის თანამშრომლები ჭირდება? ვინ უნდა ისხდეს ერთად, ვინ უნდა იყოს ცალკე? რესეფშენი რამდენად საჭიროა? რამდენად საჭიროა განტვირთვის ზონა ცალკე? შეიძლება თუ არა ეს განტვირთვის ზონა სიტყვაზე მიება სამზარეულოს და სასადილო ზონას, ხო? ანუ ესეც მნიშვნელოვანია.
ტექნიკური ოთახი რამდენად დიდი უნდა იყოს, ანუ შეიძლება იყოს ტექნიკური ოთახი ცალკე, სადაც ეს სერვერები და რაღაცები იქნება, მაგრამ შეიძლება ცალკე ნოქრუმიც არის საჭირო, სადაც უშუალოდ კომპიუტერები და ეკრანები იქნება, სადაც ცალკე რაღაცა გუნდი იმუშავებს. არის აუცილებელი მიტინგის გარდა არსებობს კიდე რაღაც თავისუფალი ოთახი, მაგალითად იყოს ფოტობუზები, სადაც აი პატარა ოთახები რო ერთი კაცი რო შედის, მუშაობს და გამოდის რა, ან რაღაც ქოლი რო აქვს, რომ ხმაური არ გავიდეს, ესეც რამდენად საჭიროა, იმიტომ რომ თუ ეს საჭიროა, მაშინ ამისთვისაც გეგმარების დროს ადგილი უნდა გამოყო და მე უკვე ეკითხები დიზაინის კუთხით რაღაცებს რა, რომ მაგალითად რა არის შენი მთავარი მოთხოვნა, ანუ რა ფერები მოგწონს, რა დიზაინი მოგწონს, რაღაცა. მაგალითად თუ ეს კომპანია რაღაც კონკრეტულ ფერებზე, ანუ რა არის შენი ლოგო, ანუ შენი ბრენდი, რას მიყვება და ამიტომ მაგ ბრენდსაც უნდა გაყვეთ, თუ კი რაღაც ეგეთ კომპანიაზე თუ ვაკეთებთ აქცენტს, თუ საცხოვრებელი სივრცეა, მაშინ ეკითხება მაგალითად ოჯახის რამდენი წევრია ამ სივრცეში, ხო? სიტყვაზე ბებია, ბაბუა, რა ვიცი, ვის ჭირდება ცალკე ოთახი რო გქონდეს, მაგალითად სტუდიო უნდა იყოს თუ აუცილებელი რომ სამზარეულო გამოყოფილი იყოს. გარდა ამისა, მაგალითად თუ არის ვინმე ვინც სახლიდან მუშაობს და თუ კი ვინმე სახლიდან მუშაობს, თუ ცალკე ოთახის ფუფუნება არ არის, მაშინ ცალკე ზონა ხო უნდა გამოყო, რომ იმ ადამიანმა იქ რაღაც კომფორტულად იგრძნოს თავი რა და არიაროს, ეხლა არის ვიღაცისთვის პრიორიტეტი, მე მაგალითად ზოგჯერ სახლიდან მიწევს მუშაობა და შესაბამისად ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ცალკე ოთახი მქონდეს, სადაც ამ ყველაფერს შევძლებთ, ხო, რომ თქვათ აი იქ ვიგრძნო რომ აქ მუშაობ და იქ ვიგრძნო რომ სახლში ვარ, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რა. თქვათ რა. ხო და შესაბამისად აი ეს ყველაფერი ამ მასალას რო აგროვებ რა, ბოლოს ეუბნები რომ გამოგიგზავნოს ყველანაირი ფოტო და პინტერესტი ხა ვინც რემონტს აპირებს, ისედაც ხო პინტერესტს ვივართ მთელი მსოფლიო და მეორეც ერთი ვინც რემონტს აპირებს კიდე უფრო მეტად, ხო? შესაბამისად იქ rilsები აქვს შენახული, ფოტოები აქვს მონაცემები, ამ ყველაფერს გიგზავნის. ამ ყველაფერს რო გიგზავნის და შენ მოდიხარ სახლში და აკეთებ გეგმარებას, გეგმარებიდან გამომდინარე ფიქრობ დიზაინზე, რომლის კონცეფციაც უკვე დამკვეთმა მოგაწოდა, ჯდები უკვე შენ და აკეთებ moodboards. აი, ეხა ეს moodboard-ი რა არის და რომელ ნაწილში ხდება? როგორც უკვე ვთქვი, ბრიფზე უკვე ვისაუბრე, ფოტო-ვიდეო მომზადება, ტიხრების მონტაჟი და მონტაჟის გეგმა, ხა ანუ ეს კიდე ცალკე საკითხი რა არის, რომ შენ ავეჯის გეგმასთან და ერთად მოკლედ ამოყავს ტიხრების გეგმაც, ანუ კედლებიც რა, ჯერ კედლები და მერე ავეჯი არ ხდება, ჯერ ხდება ავეჯი და ავეჯთან ერთად ხდება ტიხრების ამოყვანა, იმიტომ რომ ის შენი ავეჯი და დაშორებები და ერგონომიკა ამ ავეჯს შორის განსაზღვრავს დანარჩენ ყველაფერს. და ამასთან ერთად ამზადებ moodboards და რა რისთვის არის ხა ეს moodboard-ი საჭირო და ზოგადად როგორ გამოიყურება. სად მაქვს? მითხარით ვინმე, მოიცადეთ წამს. მაქვს. აი ნახე, დაახლოებით აი აქ როგორც არის რა. მაგალითად ადამიანმა გამომიზრა რაღაც კონკრეტული ფოტო და მე ავაწვი ამ ფოტოდან გამომდინარე ჩემი გემოვნებით იმ სისტემიდან გამომდინარე რაღაც კონკრეტული ბორდი რა. და მივდივარ შეხვედრას. და რაში მეხმარება, ხა სად იფილტრება, ხა ეს კითხვა რას დაისვა და სად არის პასუხი, სად იფილტრება ეს ყველაფერი. ვანახებ გეგმარებას, მოწონს, არ მოწონს, რაღაც დეტალებს გავდივართ და ამას დავაკორექტირებთ. და ამ გეგმარებასთან ერთად ვეუბნები, რომ მე რო აქ ეს ჩავსვი, აი moodboard-ში რო შეხედო, დაახლოებით ამ სტილს ვფიქრობ, იმიტომ რომ თქვენ ისინი გამომიგზავნეთ და მე ეს გადავწყვიტე. და ის გეუბნება, რომ მე ის რო გამოგიგზავნე, მაგალითად რაღაცა ის ფოტო რომელშიც აი ესენი არის მოცემული და მე თქვა აი ეს ავაწვე ამ ფოტოდან გამომდინარე ხო ახლა ოდნავ რაღაცა ვითომ გავსტილისტური გავშალოთ ეს თემა ეს რო ავაწვე მე ვნება რომ მე ის იმიტომ კი არ გამიგზავნა კონკრეტულად ეს სავარძელი მომწონდა იმიტომ რომ თქვა ეს ჭაღი მომწონდა ან ეს ატმოსფერო მომწონდა და აი ამ საუბარში ან უკვე მეორე შეხვედრაში რა კიდე უფრო მეტად ჩანს თუ რა მოწონს მას ანუ უფრო მეტად კონკრეტდებით ამ ყველაფერზე და შესაბამისად მე ვიღებთ იმას რომ 3D ვიზუალიზაციაზე რომ გადადიხარ ბევრი ცვლილებები აღარ გაქვს და ანუ ამასთან ერთად მოკლედ შენ რა ხედვებიც გაქვს და იმას რა ხედვებიც გაქვს ამ ყველაფრის თანხმედრას ახდენ რა ხა არ არსებობს ეგეთი მომენტი რომ აუ ხა იმას მინიმალიზმი მოწონს და მე მინიმალიზმი არ მომწონს და მოდი დიზაინს არ გავუკეთებ არ არსებობს რომ რაღაცა სტილში შენი თავი ვერ იპოვო რა იმიტომ რომ შეიძლება თუნდაც რა ვიცი რენესანსი იყოს მინიმალისტური მართლა შესაძლებელია იმიტომ რომ ფერებიდან გამომდინარე შენი ორნამენტები არ იყოს დატვირთული შეიძლება რა ვიცი თუნდაც
ლოფთი აიყო თუ ინდუსტრიული სტილი აიყო და ინდუსტრიული გააკეთო მინიმალისტურ ანუ სუბუქი მიმართულებით ან პირიქით უფრო მეტად დატვირთო ან მინიმალიზმი და ბოჰო ერთმანეთს შეურიო და რაღაცა კონკრეტული სურათი მიიღო ამიტომ არ არსებობს დღეს რომ მკითხო რამე სტილი თუ არსებობს რომელიც შენ არ გიყვარს ვერ ვუპასუხებ იმიტომ რომ კი შეიძლება ნებისმიერი სტილი რომელიც მგონია რომ მიყვარს შეიძლება ისეთი რეფერენსი მომიყვანო რომ არ მიყვარს მაგრამ შეიძლება ისეთი რეფერენსი მოგიყვანო იქეთ რომ პირიქით დაგაჯერო რომ შენ ეს სტილი თუ არ გიყვარს მეტნაკლებად მიღებლობა გაგიჩნდება ამ მიმართულების გავეცი ხომ გონი პასუხი ამ კითხვას თუ კი მადლობა დიდი კიდე რამე ხარ გაინტერესა დაიწყოს ანუ პრაქტიკის ალბავია რა მთლიანად რომ მუშაობ აი ლექციებზეც რომ მუშაობთ მე კიდე უფრო მეტად ხვდები სად როგორ რა მომენტი დაიჭირო აი მაგათ მომენტების დაჭერაზე ხა ვისაუბროთ და როგორ ახდენ ამ მომენტების დაჭერას ხა ბაუჰაუსის შემთხვევაში ცოტა დეტალებს რომ მივეცეთ აი უფრო კარგად რომ გაიგოთ რას გულისხმობს ეს და მე რა კავშირში არის ყოფილთანაც ახლა მე ვისაუბრე არის ის რომ მაგალითად ფორმის გამარტივება რა მე შეიძლება იდეა დავტოვო იგივე თქვა ჭადრაკის თამაშის კონცეფცია წესები არ იცვლება მაგრამ ჩემი ფორმა მარტივდება და ამ მარტივი ფორმიდან გამომდინარე ბევრად უფრო შეიძლება სახალისო საინტერესო გახდეს ეს პროცესი და თუნდაც საერთოდ არ ვითამაშო მაგრამ ვიზუალურად ეს ყველაფერი მომწონდეს ხო ასე უკვე სხვადასხვა სტილები და ინდუსტრიული წეღარო თქვი მაგალითად თავისთავადი სტილი რომელიც გაძვრებული გადასახადების გამო ნიუ-იორკში არსებულ ხელოვან ადამიანებს გადაცხოვრება მოუწიათ მოკლედ ცოტა გარეუბნებში სადაც ინდუსტრიული შენობები არსებობდა და ამ ინდუსტრიულ შენობებში შესახლება თავისი მთელი ცხოვრებით მოუწიათ ხო შესაბამისად თავისთავადი სტილი ამიტომ რომ იქ უკვე დახვდათ კედლები და ყველაფერი და შეგაქვს ავეჯი რომელიც შეიძლება საერთოდ ესე ცალკე გეგონოს რომ არ უხდება ერთმანეთს მაგრამ ეს ქაუტურობა არის ამ სტილში მეტად უფრო დამახასიათებელი და მნიშვნელოვანი ხო ხა უფრო მეტად რომ გავიაზროთ ეს ყველაფერი რომ სტილისტურად რაღაცები როგორ დავამთხვიო უნდა დავამთხვიოთ ესე რომ მაგალითად ინდუსტრიული სტილი თუნდაც ბოჰო რომელიც ინდუსტრიულს გავს და მეც ნუ კურსის გამომაშა ყველაფერზე კარგად ვისაუბრებთ აი ამ ჩაცმულობას რომ შევადაროთ მე რომ რაღაცა დავამატო ან მოვაკლო არაფერი არ დაშავდება ხო იმიტომ რომ ისედაც დატვირთულია და თუ კი რაღაცას არ უხდება ეგეც რაღაც კუთხით საინტერესოა ხო არ არის აუცილებელი ყველაფერს უხდებოდეს ხო მინიმალიზმის შემთხვევაში მაგ ყველაფერს ვერ ვიზამ იმიტომ რომ ყველაფერი ჩანს აბსოლუტურად ვერ მოვიტყუები ესე ვთქვათ ხო ამიტომ მინიმალიზმის ეს სწორი ხაზით მინიმალიზმის წარმართვა და ჭერა რომ აი ხა მე მინიმალიზმზე მუშაობ და საცხოვრებელ სივრცეში ჩემ დამკვეთს მინიმალიზმი უნდა მე დამკვეთს ვეძიები რომ რას გულისხმობს მინიმალიზმში ანუ უფრო მსუბუქი უნდა იმიტომ რომ კონკრეტული და კლასიკური გაგებით მინიმალიზმი გულისხმობს იმას რომ გქონდეს ის რაც გჭირდება და მეტი არაფერი მაგალითად სკამი მაგი და სათავსოები დამალული მორჩა ხო აქ ამ სტილში შენი ცხოვრების შეტანა ანუ მე რა ვცხოვრობ თქვა ამ სივრცეში და მე ჩემი მთელი ისტორია შევიტანო იქ რომ მოგზაურობ რაღაც სუვენირები ჩავამაქ რაღაც მომეწონა ხო ვერ ეს მინიმალიზმი გარდაიქმნება ცოტა ხანში რაღაცა საყვარელ სივრცეთ რომელიც ვეღარ იქნება მინიმალიზმი ეხლა მე თუ სივრცე მინდა რომ გავაქირაო და თუნდაც Airbnb-ზე ბუკინგზე არ ვჭი სასტუმრო ბუტიკ ჰოტელზე მუშაობ ასე შემდეგ კი ბატონო გასაგებია ხო ეს თუ შევადარეთ რაღაც კონკრეტულ ჩაცმულობას ისევ აქ მარტივად გვაქვს საქმე გვაცვია ისე რაც საკმარის და მნიშვნელოვანია მარტივი ფორმა და რაღაცა სტაბილური ისეთი ნეიტრალური ფერები ხო მაგრამ შემოდის კიდე ეთნიკური სტილი რომელიც ასევე მინიმალისტურია და ეს არის იაპონური სტილი ზენ ესე შეიძლება იყოს ცნობილი და იაპონურ სტილში უკვე ეთნიკური ნიშნები შემოდის იდეურად ის გავს მინიმალიზმს ფსიქოლოგიურად ის გვახოდებს რომ იქ ვართ მაგრამ ფორმიდან გამომდინარე თავის იდენტობას უსვამს ხო ხას თავისი კულტურიდან გამომდინარე ჩაისმის კულტურიდან გამომდინარე ბამბუკი მასიურად არის გამოყენებული ასეთი გასაწევი კარი მაგალითად სხვადასხვა ქაღალდის სანათები და ასე შემდეგ, ხო? მაგალითად შუა საუკუნეების თანამედროვე სტილში ძალიან ხშირად ხდება იაპონური ელემენტები. აქაც ყურადსაღებია ეგ, რომ შენ შეიძლება იაპონური სტილის გაკეთება თუ გინდა შუა საუკუნეების თანამედროვე სტილი გამოიყენო და ის ამბავიც გაიხარო და გაახარო შენ დამკვეთი, რომ ცოტა ფერადი შტრიხები შეიტანო და თანამედროვეულად დაგრჩეს ეგ, ხო? მაგალითად, ისამონოგუჩის განათებები, რომელიც ესეთი ქაღალდის არის და ბრგვალებია და ბევრგან გვინახავს და ძალიან მოგწონს, ხო? ანუ ძალიან საინტერესო ეს ანათებს და ანუ დიფუზურად ანათებს და ძალიან მყუდრო გარემოს ქმნის და თანამედროვეულად ახლოს ვართ ზენთან, ანუ იაპონურ სტილთან.
ამიტომ აი უკვე ამ ნიშნით თუ ეხა ამ ჩაცმულობას შევატარებთ იაპონურ სტილში როგორ იქნება, რა თქმა უნდა, მარტო ფორმით განსხვავდება, ხა ფერითაც და რაღაცაებით, მაგრამ ისინი ახლოს დგას ერთმანეთთან. ამიტომ აი ამ ფორმებით და ფერით თავარი გამომსახველობითი ფორმა, ესა სტრუქტურა რა არის, ფერი. მე ფერით შემიძლია თქვათ ვიმუშაო გოთიკაზე, დავღალე სტილი დღეს ხა იმდენჯერ ვახსენე, მაგრამ მართლაც მე შემიძლია რომ საერთოდ ფორმა დავტოვო სხვა და ფერის გადანაცვლებით ხან გოთიკისკენ წაგიყვანო, ხან მინიმალიზმისკენ წაგიყვანო, ხან თანამედროვე კლასიკისკენ, ხან რომანული სტილისკენ, იმიტომ რომ ფერით გავაკეთო ეგ ყველაფერი, რა უკვე ფერის თეორიის ნაწილი და საქმეა. ამაზე მეტნაკლებად ვისაუბრე moodboard-ის ნაწილზე და ასე შემდეგ, მაგრამ ამავდროულად ეხლა რო წეღარო თქვიო გეგმარება და ასე შემდეგ თქო, მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და ბევრ პროექტში ვხვდებით ძალიან სერიოზულ პრობლემებს, თუნდაც გამოცდილი არქიტექტორებისგან და დიზაინერებისგან, აი თუნდაც ხა ახალშენებული ეს ბინები რაც არის ხო, კორპუსების რო გვხვდება და პროექტები რომ მოდის ხოლმე, გული მისკდება, იმიტომ რომ აი სრულიად უაზროდ არის გადანაწილებული სივრცე და დიზაინერებს გვიწევს რომ თავიდან დავგეგმოთ ეგ ყველაფერი, რაც დამკვეთისთვის რაღაც მომენტში ხარჯია, იმიტომ რომ იმტკიცების მონგრევა და აშენება უწევს, მაგრამ იმისთვის თუ გინდა რომ იყო რაღაცა კომფორტულ გარემოში, უნდა გაიყო ეგ ხარჯი რა, მაგრამ ხა არის მომენტები რომ მაგის საშუალება არ არის და რაღაცა მინიმალური გადაადგილებით რაღაცა გამოუყავს, მაგრამ ეს საშინელება ხდება გეგმარების კუთხით. ამიტომ პრაქტიკულად ძალიან მნიშვნელოვანია როგორ ავითვისოთ ჩვენ სივრცეს, ხო? მე შემიძლია რაღაც საწოლით შევიტანო, რაღაც რაც ცხოვრებისთვის მნიშვნელოვანი ის დეტალები, მაგრამ ძალიან არაკომფორტულად გავანაწილო და გამაღიზიანებელი იყოს შენი ცხოვრების განმავლობაში, ხო? ანუ მაგალითად აქ არის რომ საწოლის მაგრამ სათავსოც მაქვს, მაგრამ აქ არის რომ უფრო რაღაც სწორად მაქვს განაწილებული ეს ყველაფერი, ხო? ახლა პირველი რაც მიყვარს ხოლმე თუ სტილი მიწყობს ხელს, რომ აი ჩავაშენო სათავსოები მაქსიმალურად, რომ არ იბრძნობოდეს რომ ის ცალკე დგას, არამედ ნაწილია იმ კედლის, რომელსაც უყურებ, რომელიც გვერდით მაქვს და ასე შემდეგ რა. ხო, აქაც ერთ-ერთი ვარიანტი ის რომ თქვათ თუ კი სულ წერტილზე სამკვანძზე როცა ვმუშაობთ, მე შემიძლია რომ მთლიანი კედელი ავითვისო და მქონდეს ძალიან ბევრი ადგილი სათავსოებისთვის, ჩავაშენო უნიტაზი, რასაც ძირითადად უკვე ვაკეთებთ, თუ ისევ რაღაც კონკრეტულ სტილისკენ ამოვიდეთ, სადაც ჩაშენებული უნიტაზი არ უხდება და აქაც ძალიან კარგად ვითვისებ ხო რაღაც კონკრეტულ სივრცეს, იმიტომ რომ სათავსოები მაქვს, არ კი შემიძლია რომ სწორად გავანაწილო, ან უფრო დიდი გავაკეთო, ან უფრო პატარა რომ გავზარდო სივრცე და აქაც მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ რა, რომ თუ კი ჩაშენებული უნიტას ვაყენებ, კონკრეტული ზომა მჭირდება მე იქ 10 სანტიმეტრი დაახლოებით მინიმუმ რომ ეს ჩადგეს, თუ კი მინდა რომ ზევით თარები მქონდეს 20 სანტიმეტრამდე მაინც უნდა გამოვწირო რომ ზევით სათავსოები გამაჩნდეს, თუ კი მინდა ჩაშენებული იყოს სიტყვაზე შემრევებით, აქაც მჭირდება კედლის გადმოწევა, უნდა დავაკვირდე იმას შახტასად მაქვს, ხო, ხა მე შეიძლება შუა ოთახში გამოვიტანო შენი სოლი წერტილი, მაგრამ ტექნიკურად ეგ არ გაკეთდეს და თუ ტექნიკურად ეგ გაკეთდება, ბევრჯერ გვინახავს რომ საფეხურით არის ხოლმე აწეული სოლი წერტილი და მართლა ძალიან დისკომფორტია და ჯერ ძალიან უშნოა, ხო? იმიტომ რომ კანალიზაციის ნუს თავში დახრა ჭირდება და რა თქმა უნდა იყოს ახლოს შახტასთან. თუ შახტასთან ახლოს არ იქნება და გადმოტანა გინდა, მაშინ ფარც კარგავ, იმიტომ რომ ან მაგალითად იატაკში უნდა გამოიროს და თუ იატაკის აწევა არ გინდა, მაშინ კედელი უნდა დაგისქელდეს. რა ხარ რანაირად მიყოლე ეს ყველაფერი, მაგრამ მართლა ბევრჯერ მინახავს აი ეგეთი უცნაური პროექტები, რომ ეს გეგმარება ხო კაი გეგმარებაა და რანაირად სად მიგა კანალიზაციის. წყლისას კიდე რაღაცას უზო. ხაქ რაღაცა რეფერენსები კიდე შემოსასრულ ამბავში რა როგორ და რანაირად უნდა განაწილდეს, ანუ დაახლოებით მანძილების გათვლაც, ხო, ხა მე რო ვთქვათ სათავსო მაგაკეთებული გასავლელი ადგილი, უნდა მქონდეს ადეკვატური ხო ზომის, რომ 80 სანტიმეტრში გავივლი, მაგრამ 40-50 სანტიმეტრს რომ მიტოვებ სათავსომდე რა გავაკეთო? იქ ანუ უნდა შევიდე ცერად და გამოვიდე, ხო, ხა საწოლის გვერდზეც, ხო? სადაც 70 სანტიმეტრი მინიმუმ უნდა მქონდეს, რომ მარტივად გავიარო და გამოვიარო, გავასწორო საწოლი და ასე შემდეგ. თუ არ გაქვს მაგის საშუალება, რომ თქვა 70 დატოვო, ხო შეიძლება რაღაც 5 სანტიმეტრი მოაკლო რა, ან მიამატო, ესა მოაკლო, ან რაღაც მიამატო და რაღაც ეგრე ამბავი იქნა, მაგრამ მაინც უნდა შენი რაღაც ერგონომიკის სწორი წესებით უნდა გავაკეთოთ გეგმარება და მართლა ძალიან დიდ დროს ხარჯავთ ამაზე, მაგრამ საუკეთესო შედეგს ვიღებთ მერე და ეგ არის ძალიან სასიამოვნო.
როცა დამკვეთრდებით, ჩემი რჩევა იქნება, რომ არ ანახოთ 3-ზე ნაკლები გეგმარება, მაგრამ არც 3-ზე მეტი. და რატო ხა 3 გეგმარება? მაგალითად, შენ შეიძლება გააკეთო 1 და საუკეთესო და ყველაზე მეტად მოგწონდეს, მაგრამ დამკვეთრონებრივ ეს არის, იმას კიდე ჭირდება დამამტკიცებელი საბუთი, რომ ეს თუ კარგია, იქნება ესე უფრო უკეთესი ყოფილიყო რა. ამიტომ მე კითხვა ზედმეტად არ დაგიხსნას და შენს პროფესიონალიზმში მე რაჭი არ შეეპაროს. შესაბამისად, შენ ვარიანტებს აძლევ 1-2-3 ვარიანტი, ყველაზე მეტად ეს მომწონს და რატო? იმიტომ რომ აქ ის ხდება, აქ ის ხდება, აქ ჯობია რომ თქვა შემოსასვლელ კარეტას მეტი ადგილი დაუთმოთ, შენ კი სამუშაო ზონა სიტყვაზე ცალკე გინდოდა, მაგრამ სამზარეულოს ფარს კარგავ. როგორც ამ შემთხვევაში ხდება და აქედან გამომდინარე უკვე ისიც ხდება რომ უი ხო, მართლა ეგრეა. და რაღაც ახლა შენ რო 5, 6, 7, 8 ვარიანტს გაუკეთებ, ვიფიქრებს რომ ვერ არის ეს კარგად, იმიტომ რომ მეტი საქმე არ გააქვს, ანუ ხო ხვდებით, რასაც გულისხმობ, რაღაც ზედმეტობა არაფერში არ არის კარგი და არც ნაკლებობა. მუდბორდებსაც როგორც ფორმითაც გინდათ, იმ ფორმით წარადგენთ, ამისთვის გავდივართ Photoshop-ს, ანუ ალგაც გავდივართ გეგმარებისთვის და ტექნიკური ნახაზებისთვის, Photoshop-ს გავდივართ უკვე მუდბორდებისთვის, შეგვიძლია რომ ესე უბრალოდ მარტივად დავაწყოთ ფოტოები ერთმანეთის გვერდით და პალიტრა გავაკეთოთ, შეგვიძლია რომ ასევე სად იყო ის პატარა მუდბორდი, რაღაც ეგეთ სტილში გავაკეთოთ, რომელიც თითქოს ერთმანეთთან იყოს, არც 3D ვიზუალიზაციას ბოლომდე არ გაძლევდეს, მაგრამ თანამედროვე სივრცის შეგრძნებას ბადებდეს. მე გადავდივართ უკვე ამ ყველაფრის მერე 3D ვიზუალიზაციაზე, რისთვისაც ვიყენებ 3D Max. საბოლოო ჯამში გვაქვს რაღაცა კონკრეტული პროექტი, მაგალითად ეს არის 50 კვადრატული პატარა ბინა, სადაც წყვილმა უნდა იცხოვროს, შესაბამისად აქ მნიშვნელოვანი იყო ის ფაქტორი, რომ გაგვეთვალისწინებინა იზოლირებული ზონები, შეიძლება შენ რაღაც ზონები ბოლომდე არ ჩახურო, ხა მაგალითად პატარა ბინაზე როცა მუშაობ, თუ სიტყვაზე საძინებელი ცალკე გაქვს, მაგ შემთხვევაში შეგვიძლია რომ გაზი ჩავრთოთ, მაგრამ უნდა ნიავდებოდეს რა ავტომატურად. და აქ იძლევა ეგ მაგისაშობას, იმიტომ რომ აქ ტიხარი მარტო აქამდე გვაქვს და მერე დანარჩენი ღიაა. თუ კი შენ ძალიან პატარა ბინას საკეთე, სადაც საძინებელიც იქვე არის, იქ გას არავინ არ ჩაგართოვინებს. გამორიცხული ამბავია დარღვევა ეგ უკვე, იმიტომ რომ არ ნიავდება, შესაბამისად საფრთხეს წარმოადგენს და მოკლედ არ არის კარგი. ამიტომ აქედან გამომდინარე ეს ბოლომდე რა თქმა უნდა არ შევხვდეთ, მაგრამ იზოლირებული სამზარეულო საბოლოო ჯამში გამოვიდა და იზოლირებული სამზარეულოდან გამომდინარე შენ გაქვს იმის შესაძლებლობა, რომ წყვილი რო ცხოვროთ, აუცილებლად მეგობარი რომ მოვა შენთან, საძინებელში კი არ შეიკეტო, გქონდეს საშუალება ცალკე მოჭდე და მასთან ერთად ისაუბრო. ანუ ამ კომფორტსაც რო უქმნი შენ დამკვეს და ეუბნები რომ მეც მე ამაზეც ვიფიქრე, თანაი შენი თავიდან გამომდინარეც ვფიქრობ, შენ რა მოგეწონებოდა. ეგ კი არნიშნავს იმას, რომ შენი უნდა მოახვიო თავზე, მაგრამ ადამიანს რა, ინდივიდს რა, რა ძირთად თითქმის ერთი ზონირების დროს თითქმის ერთი სრულები გვაქვს ყველას, აი ხა შეიძლება ვიღაცები არ მეთანხმებოდეთ, მაგრამ ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე ეგრეა. ამიტომ ეგ პრაქტიკული ნაწილი რომ მარტივად დასასუფთავებელი იყოს, ზონირება, ანუ ცალკე შემეძლოს რომ დავჭდე და ვიმუშაო, რაც არ უნდა პატარა სივრცე მქონდეს, ფერებით არ დავიღალო და ასე შემდეგ, როცა პატარა ბინაზე ვსაუბრობთ. ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. თავის 3D ვიზუალიზაციით და მოკლედ ამ ყველაფერს რო გააკეთებთ, იქ ხელოსებთანაც გექნებათ კომუნიკაცია და ალბათ კითხვებს დამისვამთ და კი პასუხობთ როგორ და რანაირად. ამასთან ერთად, სანამ ამ ყველაფერს გააკეთებთ, უნდა კითხოთ რა ბიუჯეტი აქვს შენს დამკვეთს რა, იმიტომ რომ შეიძლება გქონდეს ძალიან დიდი რემონტის დროს, შეიძლება გქონდეს ძალიან პატარა. ამიტომ მაგით განსაზღვრავს შენ დიზაინი რა კუთხით და როგორ წაიყვანო. მაგალითად, თუ აქვს დიდი ბიუჯეტი, რა თქმა უნდა, ბოლომდე შეფრთებს და არაფერზე უარს არ ამბობ, მაგრამ თუ აქვს პატარა ბიუჯეტი, მაშინ შესაბამისად ვცდილობ, რომ ისეთი ავეჯი გამოიყენო, რომელიც მარტივად იშოვება ძალიან ბაზარზე, ბიუჯეტურიც არის, იაფიც, ну, შესაბამისად. იაფიც არის და ანუ აქედან გამომდინარე, ისიც კმაყოფილი რჩება და საბოლოო ჯამში შენც. მაგრამ ნუ ზოგჯერ ხდება ხოლმე, რომ კლიენტის ბიუჯეტი მის ბრიგს არ ემთხვევა და დაახლოებით ესე გამოიყურება ხოლმე. კიდე ჩემი რჩევა იქნება, რომ თქვენ დამკვეთთან ერთად არ დაждდეთ და არ იმუშაოთ მასთან ერთად, ერას გულწრფელში მინახავსო დიზაინერები მიდიან და გეგმარებას მათ ერთად აკეთებენ ხოლმე რა. აი ვთქვათ, რომ გააკეთე, მასთან ერთად გადაკეთებას აკეთებ, რომ ახლა ისიც ჩამისვი და დიზაინი თქოს სწრაფად ჩვება ამ ყველაფერზე, დამკვეთს უჩნდება განცდა, რომ ეს ყველაფერი უფრო მარტივია რა. აი ხა მე ხედავ, რომ აი კურსზე რომ მოდიან, ვისაც შეხება არ ქონია დიზაინთან მიმართებაში, ერთ-ორ ლექციაში ხვდება, რომ უი ცოტა რთული ყოფილა, ანუ
რამდენი დრო დამჭირდა და ძირითადად აქ ხომ ეგეთ წარმოდგენა რომ და მალე შეიძლება რომ დავალებები გაკეთდეს რა რაც გვაქვს ხოლმე კურსის განმავლობაში და ეგრე არ არის მართლა ძალიან დიდი დრო ჭირდება მაგ ყველაფერს და ჩათვალოთ ცალკე სამსახური არის რომელიც ყოველდღე თუ არა 2 დღეში ერთხელ მინიმუმ 4 საათს მაინც მოითხოვს რომ იჯდე და ამ ყველაფერზე იმუშაო მინიმუმ და მოკლედ აი ამ ყველაფერს გააკეთებ დაიღლები ისა ესა და ბოლოს დამკვეთიც ყოფილია ისა მაგრამ ზოგჯერ არის ხოლმე რომ მაგრამ და ეს მაგრამ არის ის რომ რაღაცა ცვლილება უნდა მაგრამ შენ თუ ზემოთ ჩამოთვლილი ყველაფერი კარგად გაქვს გაკეთებული და გაწერილი არავითარ შემთხვევაში ბევრი ცვლილება არ მოგიწევს მაგალითად მაქსიმუმ გითხრას რომ მოდი ეს ხე სხვა ფერი თუ არ შევცვალოთ ან ეს სარკე უფრო მგვალი ხო არ გავაკეთე რაღაცა პატარა დეტალი შეიძლება მოუნდეს რომელიც დიზაინ კონცეფციას საერთოდ არ გიცვლის და მაშინ უფრო მეტ კმაყოფილებას აჩენს. ამიტომ ეგ დიდი სირთულე არ არის რომ ეს ყველაფერი გააკეთო რა მოკლედ რა. ხო, ეგ არის. პრინციპში ხო, მაგის თქვა მინდა და სანამ კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადავალ, მანამდე გეტყვით, რომ გექნებათ დავალება, ვისაც გექნებათ სურვილი, რომ გააკეთოთ, ედო უფრო ჩაშლად აიხსნით თუ რას ემსახურება ეს დავალება, მაგრამ მე ავხსნით თუ რა უნდა გააკეთოთ. სამი სტილიდან, რაც უფრო მეტად ისეთია მარტივი და თქვენთვის გონია კარგად ნაცნობი, ინდუსტრიული მინიმალიზმი და იაპონური სტილი. ამ სამი სტილიდან შევქმნათ moodboard-ი, ანუ ცალ-ცალკე სამივე სტილზე, მაგალითად ინდუსტრიულის moodboard მინიმალიზმის moodboard-ი, იაპონურის moodboard-ი, რადგან ჩვენ ახლა Photoshop-ი ესე არ გვისწავლია და ეს კომუნიკაცია ლექციების ჭრილში არ მქონია, ვერ მოგთხოვთ იმას რაღაც სასწავლო დონეზე იყოს ეს ყველაფერი გაკეთებული, ვისაც როგორ შეგიძლიათ, გინდათ კანვაზე ააწყოთ, გინდათ, რა ვიცი, თუ გინდათ Instagram-ის, იმაზე რა ქვია, გრიდით გააკეთეთ, აი როგორც თქვენ კომფორტულებად, ისე ააწყოთ კოლაჟი ამ სამივე სტილზე, რა თქმა უნდა, ვისაც სურვილი გაქვთ და რაღაცა ბენეფიტები აქვს უკვე ამ ყველაფერს, სადაც ედო ისაუბრებს. ხო, moodboard ცალკე ტექნიკური ცოდნა ჭირდება, როგორც წესი, ანუ რაც Photoshop-ს უნდა იმუშაოთ წესით, რასაც კურსის განმავლობაში გავდივართ, მაგრამ ამ შემთხვევაში მართლა რაში ააწყობთ ჩვენთვის არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. ამ დავალების მიზანი არის, რომ აი ხედვა დავინახოთ თქვენი და არ არის აუცილებელი moodboard-ის ყველა წესის დაცვით გაკეთდეს და შესაძლებელი არის აი უბრალოდ კოლაჟი ააწყოთ და ეგრე გამოგვიგზავნოთ. უფრო დეტალურად moodboard-ი რა არის, რისთვის გჭირდება და ასე შემდეგ ამაზე სტატია გვიწერია საკმაოდ ვრცელი და საკმაოდ შემსეული. ამ სტატიასაც გამოგიგზავნით ხვალ დილას ამ პრეზენტაციასთან და მათ შორის ჩანაწერთან ერთად. ეხლა თუ ვინმეს რამე კითხვა გაქვთ, სიამოვნებით მოგისმენთ. კარგი, აბა პირველი კითხვა აქვს აჩი. სალამი, თქვენი გამოცდილებით 35 კვადრატულ მეტრს აპარტამენტს რა სტილი მოუხდება, რომ არც სივრცე შეიჭამოს და არც შეუხედავი იყოს ჩვეულებრივი სტანდარტული გეგმარება. ხო, აი მაგას ვამბობ ზუსტად, რომ მთავარი მიზანი, როცა პატარა სივრცეზე მუშაობთ, არის მაქსიმალურად მეგობრული ფერების გამოყენება, ბუნებრივი რა, ხე, მაგალითად, რაღაცა მუქი თბილი რძის ფერი, კედლის ტონალობები, ანუ არ ყვითელი, აი ეგეთ შეცდომა ხომ არის, ცოტა ყვითელი და აი ძალიან ისეთი თითქოს ვითომ ბეჟს არჩევენ ამ ფერს, მაგრამ სიყვითლისკენ მიყავს და მე ძალიან დამღრალია იქ ყოფნა რა. აი მაქსიმალურად მარტივი ფერები, რომელიც აი მაგათ აქ როგორც ახლა აქ ჩემთვის ცოტა ერთფეროვანია ეს ინტერიერი რა, მიუხედავად იმისა, რომ დამკვეთი ყოფილია და მოწონს და ასე შემდეგ, ჩემთვის ცოტა მეტად ერთფეროვანია. უფრო მეტად ღია ფერის გამოყენება მნიშვნელოვანია, როგორც იაპონურ სტილშია მაგალითად მოცემულია, როგორც აქ არის მაგალითად, როგორც მინიმალიზმშია. უბრალოდ შეგვიძლია დავტვირთოთ ცოტა მეტად ფერადი დეტალებით, მაგალითად, ბალიშებით, უფრო მეტად რბილი ქსოვილებით, რაც ხშირად გამოიცვლება პოსტერებით. მაგრამ ძირითადი ფერი უნდა იყოს ჩემი აზრით თეთრი, ხისფერი, ოღონდ ის ხისფერიც მუქი არა, ეგეც ღია, რომ უფრო მეტი სივრცე დავინახოთ და უეჭველი კარი უჩარჩო, რომელიც რაღაცა ერთიანობის შეგრძნებას მოგცემს და ეგეც დავალული იქნება და სათავსოებიც მაქსიმალურად შემალული ამ მასალასთან ერთად კონკრეტულ სივრცეში. ესე რომ გითხრათ, ეგ პასუხი მექნება. მადლობა. დავალებას როდის ვტვირთავთ და დავალების გამოგზავნის დედლაინი არის პარასკევი, ანუ პარასკევი დღის ბოლომდე უნდა აგვიტვირთოთ ამ დავალების შესრულებას, რეალურად მართლა 9 საათი ჩაჯდომა ჭირდება, მეტი არ დაგჭირდებათ, ამიტომ არ გვაქვს რაღაცა დიდი პერიოდი აღებული, ანუ უცებ
აწყობთ ამ კოლაჟს და გამოაგზავნით. ყველაფერს თუ სად უნდა გამოაგზავნოთ დავალება რა ფორმატში და როგორ უნდა გამოაგზავნოთ, მეილზე დილით მოვიწერებით, მათ შორის გამოგეგზავნებათ ეს ჩანაწერი, მათ შორის გამოგეგზავნებათ ის ბლოგი, რომელიც ვახსენე, სტატია, შეგიძლიათ გაიგოთ. საკმაოდ ინფორმატიულია და მოკლედ სულ ინფორმაციას მოგაწვით. გექნებათ სურვილი რომ შემოგვიერთდეთ ჯგუფში, გექნებათ 300 ლარიანი თანადაფინანსება, მათ შორის ის თანადაფინანსება შეგიძლიათ გამოიყენოთ სექტემბრისთვის, ანუ შეგიძლიათ ეხა დაჯავშნოთ და სექტემბერში გაიაროთ კურსი. და ბოდიში დავამატებ, რომ ასევე ჩვენი სტუდენტებს ედომკი ჩააგდო მგონი ლინკი, მაგრამ შეგიძლიათ ანუ მედიაში გადახვიდეთ და აქ არის ჩვენი ყველა სტუდენტის ნამუშევარი ინტერიერის დიზაინთან და არა მხოლოდ თუ სხვა კურსებიც გაინტერესებთ ამასთან მიმართებაშიც, ნებისმიერს მაგალითად დააჭერთ, მაგას რაღაცები გახსნილი, მაგალითად ევა არის ახალი კურსდამთავრებული, აქ პორტფოლიო არის და შეგიძლიათ აი აქ დააჭიროთ მე და დიდზე გაგიხსნით ამ პორტფოლიოს და მთლიან კურსის განმავლობაში საბოლოო ჯამში ყველას რჩება საკუთარი პორტფოლიო თავისი გემოვნებით, რა თქმა უნდა, აწყობილი იმ ფერზე დაფუძნებით გავიარეთ. გვაქვს თავფურცელი, მოკლედ ჩემი თავის შესახებ, პროექტის შესახებ, მოცემულობა აქ ქონდა რაღაც ბინა მოცემული, რომელიც Airbnb-ზე უნდა გაქირავებული იყო, ეგ იყო ჩვენი ბრიფი მაგალითად და ევამ გეგმარებას ვფიქრობ, ძალიან კარგად გაართვა ამ შემთხვევაში თავი, იმიტომ რომ არ იყო მარტივი დასაპროექტებელი სივრცე, ერთი შეხედება მარტივი ჩანს, მაგრამ შახტებიდან გამომდინარე ეს არ იყო მარტივი და ანუ საბოლოო ჯამში მიიღო მაგალითად ეს შედეგი რა. ხო, სწავლას ნულიდან ვიწყებთ ჩვენ, აქვე დავამატებ. არანაირი წინაპირობა და ფილტრი არ გვაქვს ამ კუთხით. ერთ-ერთი ფილტრი რაც არის ტექნიკურად უნდა იყოთ მზად, ანუ უნდა გქონდეთ მაღალი წარმატების კომპიუტერი. კომპიუტერის დეტალური მონაცემები ჩვენს ვებგვერდზე არის მითითებული, რომელიც გამოგზავნილი გვაქვს და ისაც შეგიძლიათ შეხვიდეთ Smartfish-ზე და ნახოთ. და ასევე თუ თქვათ კონკრეტულ კომპიუტერს არჩევთ, შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ page-ზე და ჩვენი ოპერატორები დაგეხმარებიან ამ კომპიუტერის შერჩევაში რა, მოკლედ მონაცემებს თუ გააგზავნით, დაახლოებით 1000-ს გეტყვიან ისინი. კარგი. რამდენად მოთხოვნადია ინტერიერის დიზაინერი საქართველოში და სანამ შენ უყავს ხებთ მეც ვიტყვი რომ მოკლედ ჩვენ გვაქვს ასევე ერთი დიდი ჯგუფი Facebook-ზე, რომელსაც ინტერიერის დიზაინი ქვია. და მოკლედ შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ ამ ჯგუფში, არის დაახლოებით 20000 ადამიანი. და უბრალოდ ნახეთ დღეში რამდენი პოსტი იდება ინტერიერის დიზაინის ვაკანსიაზე. ვაკანსიაზე რა, ძირითადად კერძო პირები წერენ ხოლმე რაღაც კონკრეტული კვადრატულობის ბინები, ვისაც აქვთ და უნდათ რომ ეს ინტერიერი შექმნან. და პირობითად ეხა ვიღაცას რომ პატარა ბინა აქვს, იმას არ აქვს საშუალება რომ გადაიხადოს რაღაც $40 კვადრატულ მეტრში და შეუკვეთოს პროფესიონალ ინტერიერის დიზაინერს და აი ჩვენი სტუდენტები ერთვებიან ამ ნაწილში. და რაღაცა აი $5 შეიძლება, $10 შეიძლება, $15 აკეთებენ მერე ამ პროექტებს იმისთვის რომ პორტფოლიო გაიმრავალფეროვნონ რა. აი მოკლედ ამ ჯგუფში შემოგვერთით და უფრო უკეთებით რა ის არის. აი თათა შენ სხვა დავამატებ ამას. არა, მე მგონი კიდე ერთი კითხვა გქონდა და წუთი მე მინუს ყველა მაქვს. არა, დავყვები კითხვებს, არ არის პრობლემა. ბოდიში, ფსიქოლოგია. ამ კუთხით ხო არ გაქვს მეთქი, მაგითო კითხვა. სალამი, მე ვისწავლე 3D Max-ი Step Academy-ში, მაგრამ არ იყო ფერადი. ოკეი, და ეს მასტერკლასი მოიწევს ძალიან. ოკეი, მადლობა ნიო. ძალიან მიხარია. რუსა, გამარჯობა, მე მაინტერესებს რამდენად ხშირია შემთხვევები, როცა დამკვეთი გამოხატავს იმედგაცრუებას და ამბობს, რომ ახლიდან უნდა პროექტის გაკეთება, ან რაღაც ძირეული ცვლილებების შეტანა, როგორ აგვარებთ ხოლმე, რომ გადასცეს თქვენ სამუშაო დროს, რომ არ გადასცეს თქვენ სამუშაო დროს. ეგ შენკენ არის თავიდან. ხო და მაგას ვამბობ, აი არ ვიცი, ვინ როგორ მუშაობს, მაგრამ მე პირადად ხა უთანხმოები და რაღაცები მქონია, ხა მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ხა ყველაფერი ისე არის რა, ყველა კაი დავკვეთი გვხვდება, მაგრამ როცა გეგმარებას, აი ეტაპებრივად ხო ათანხმებ რა, ასე გავთქვი, გეგმარებას და მუდბორდს რო ათანხმებ და ამბობთ, რომ ეს დიზაინია რაც უნდა იყოს და კი ბატონო ეს მომწონს, პატარა ცვლილებები შედის, მაგრამ ძირეული არა. თუ დამკვეთი გაგიჟდა და ვერ არის კარგად და თავიდან უნდა დიზაინის გაკეთება, ეგ ცალკე ღირებულება თავიდან იხდის თანხას, მაშინ მაგ შემთხვევაში ახალ დიზაინს აკეთებთ. რა, ანუ ახალ ვალდებული თქვენ თუ ეს ეტაპები რა თქმა უნდა ისე გაიარეთ რა, როგორც საჭირო იყო და თქვენი 100% ჩადეთ და მართლა სწორად მიყევით.
მაშინ და იმას თავიდან ახალი დიზაინი მოუნდა, მე მქონია ეგეთი შემთხვევა, რომ მოუნდა ერთხელ იყო ეგეთი მომენტი, აღარ მარტო არ მუშაობდი პროექტზე, ფერმი ვიყავით და ამ ადამიანმა მე ახალი კონცეფცია მინდა და თავიდან გადავიხადა თანხა და თავიდან გავუკეთე დიზაინი, ისიც ყოფილი იყო და ჩვენც რა თქმა უნდა ამიტომ რავი, მაგ ეტაპს თუ სწორად გაივლი გეგმარებას და მუთბორდის ნაწილს და კარგად გექნება კომუნიკაცია და არ დაგიზარება, შედეგი ყოველთვის კაია ხოლმე რა. ფასებზე რომ ვისაუბროთ, რის მიხედვით ითვლება მომსახურების ფასი? მე ვმუშაობ $35-დან $40-დან ზევით, მაგრამ ეს უკვე ბოლო რამოდენიმე წელია, დავიწყე $8-დან $10-დან და ვფიქრობ, რომ ჩემი სტუდენტების, სხვა კურსების სტუდენტებზე არ ვიცი, ვერ ვიტყვი, მაგრამ ჩვენგან გასულ სტუდენტებზე მინდა ვთქვა, რომ რაც ოდნავ აქვს გონია, რომ $10 მინიმუმ იდეალური რენჯია, იმიტომ რომ აქვთ ის საბაზისო კარგი და გემრიელი ცოდნა, რითიც შეუძლიათ რომ მართონ პროექტი, მაგრამ ნუ ხო თუ ძალიან ბევრ კვადრატულობაზე არის საუბარი, დიდზე არის, შეგიძლია რომ თქვათ $2 იქით-აქეთ თქვათ ათამაშო რა, თქვათ შეიძლება $8-დაც გააკეთო, როგორც გიღეს რა. უფასოდ არ ვფიქრობ, რომ უფასოდ მარტო თავიდან დასაწყისში ისიც ახლობლებს ალბათ, რომ შენი პორტფოლიო რეალურად გაიზარდოს რა, თორე ხა უცხო ადამიანს ესე უფასოდ გაუკეთო პროექტი, მაშინ ძალიან უნდა გიყიდეს, რაღაცა ისეთი უნდა იყოს კომერციული ალბათ, რომ აი მე ამან სხვებზეც იმუშაოს სოციალურ ქსელში რა, ესე ვთქვათ რა. ხო, ანუ რაღაცა კონკრეტული ბარტერი უნდა გქონდეს პროექტს რა. ანუ უფასოდ მუშაობა არ მოსულა, მაგას ვეწინააღმდეგებით ჩვენ თავიდან ბოლომდე რა. ძირითად შემთხვევაში მაინც სტუდენტები მუშაობენ ჯგუფიდან იღებენ ხოლმე შეკვეთებს ხშირად, აი ეს ჯგუფი რაც ჩავაგდე და ჩვენც თუ იმის რეკომენდაციას გაწევა მომდება ჩვენგან მოკლედ ამ რეკომენდაციას გავცემთ. არ არის მაინც და მაინც ბევრი სტუდია საქართველოში, რომელიც კონკრეტულად ინტერიერის დიზაინზე არის სპეციფირებული და ამ კუთხით ცოტა ჭირს. რამდენიმესთან მქონდა თანამშრომლობის მცდელობა, ვით თანამშრომლობთ კიდეც რამდენიმე წლის წინ სტუდიებთან. მაგრამ აი მაინც უფრო ტოპ პროფესიონალები ჭირდებათ სტუდიებს. ძირითადად სადაც მუშაობენ არის სამშენებლო კომპანიები, ზერენდერებს აკეთებენ და ესეც უბრალოდ ხელის გაწაფვის მიზნით, რომ რაც ტექნიკურად ეს ცოდნა უფრო გაიუმჯობესონ, ან აი კერძო დამკვეთებზე. კერძო დაკვეთები არის იმიტომ მნიშვნელოვანი, რომ კარგი საშუალება არის, რომ შენი პორტფოლიო იყოს მრავალფეროვანი. ამ სფეროში არანაირ სერტიფიკატს, დიპლომს მნიშვნელობა არ აქვს. ამასაც თავიდან ვეუბნებით ყველას, არც კი გვიწერია ჩვენ რო სერტიფიკატს გავცემთ, ანუ ეგ ინფორმაცია არცად არ გვიწერია, მე მგონი. იმიტომ რომ არ არის ეგ მთავარი мотиваცია წესით, ვინც იწყებს ჩვენთან სწავლას. მთავარი мотиваცია უნდა იყოს ცოდნა და პორტფოლიო. იმიტომ რომ პორტფოლიო არის რეალურად დასაქმების საწინდარი რა, რაც უფრო სხვა პროექტი გექნება პორტფოლიოში, მით უფრო იზრდება შენი შანსი, რომ რაც პროექტები აიღო. კაი. ფასებზე ვისაუბრეთ, სწავლა რამდენი დღის? კურსის ჯამური ღირებულება 3 თვის განმავლობაში არის $1500, ეხლა დისკაუნტით გამოდის $1180 და კიდე ამ $1180 გამოაკლდება $300, ვინც დავალებას გამოაგზავნის, ანუ $880 გამოდის, ანუ მთლიანი 3 თვის გულისხმობ. იშვიათად გვაქვს ხოლმე მსგავსი ტიპის დაფინანსებები, როგორც წესი მასტერ კლასებზე გვაქვს და ეს მასტერ კლასები წელიწადში ან ერთხელ ან ორჯერ არის ხოლმე ჩვენთან. ვიღაც ხელი აქვს აწეული, ქეთი. პირველ რიგში მადლობა ძალიან სასიამოვნო ინფორმაციების გაზიარებისთვის. რაღაც ნაწილში კი ჩემ კითხვას გაეცა პასუხი, მაგრამ მაინც ეტალვეთ რომ ვიკითხო. ანუ ამ კურსის, სამთვიანი კურსის გავლის შემდეგ. რამდენად აქ ადამიანს საშუალება, რომ ანუ უკვე ოფიციალურად ინტერიერის დიზაინად შეძლოს მუშაობის დაწყება. მე გავცხოვას. ნახე, ამ კურსის მერე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ გაჩერდე, ოღონდ იმ წამსვე არ გაჩერდე, იმიტომ რომ კურსის განმავლობაში ხო ძალიან ბევრს მუშაობთ და როგორც კი სიტყვას თუნდაც ერთი თვე რაღაც ეგრე გაჩერდები, მე ყველაფერი ტექნიკური ნაწილი გავიწყდება რა, ის ამ დემაქში მუშაობის პროცესზე მაგ უფრო საუბარი რა, იმიტომ რომ პრაქტიკაში მე ყველაფერს აკეთებ. კურსის მერე თავისუფლად დამოუკიდებლად შეგიძლია რომ აიღო, რა თქმა უნდა, ნებისმიერი პროექტი, მაგრამ ამავდროულად ისიც უნდა იცოდე, რომ ეს არის შენი პირველი გამოწვევა, არ უნდა შეგეშინდეს გამოწვევების, იმიტომ რომ რადგან მაგამდე პრაქტიკა არ გქონია, არ ნიშნავს იმას, რომ თავს ვერ გაართმევ, ანუ გამორიცხული ამბავია და აი ამ უკვე პრაქტიკით ძალიან უფრო მეტ ცოდნას მიიღებ იმას, რაც კურსის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ისეც დააგროვე რა. და ყველა პროექტი ნელ-ნელა გზრდის.
ამიტომ ეს კურსი ვფიქრობ, რომ იდეალური საბაზისო ნაწილი იმისთვის, რომ შენ დამოუკიდებლად რაღაც პროექტი გააკეთო ნებისმიერი. შენი სხვისი ასე შემდეგ. მეც დავამატებ, რომ აი კურსის დასრულების შემდეგ პროფესიონალი ინტერიერის დიზაინერი ვერ გახდები. ანუ ვერც ერთ კურსი მაგას ვერ მოგცემთ, ვერც 3 თვიანი, ვერც 6 თვიანი, სულ 2 წელი სადღაც ისწავლოთ. იგივე პროფესია, როგორც იურიდიულს როცა ვამთავრებთ უნივერსიტეტში, მეორე 4 წელი თუ ისწავლეთ, მეორე დღეს ადვოკატები არ ხვდებით და კიდე რაღაც პერიოდი გჭირდება, რომ პრაქტიკა, მუშაობა საკუთარ თავთან და ასე შემდეგ. იგივე პროფესია აქაც. აქაც ეს კურსი დაგეხმარებათ, რომ პირველი დიდი გადადგმული ნაბიჯი იყოს, რაც ტექნიკურად გაიცნოთ პროგრამებს, ArchiCAD, 3D Max, Photoshop-ს და ასე შემდეგ და ინდუსტრიაში პირველი ნაბიჯი გადადგათ. დანარჩენი არის უკვე პრაქტიკული გამოცდილება. ანუ გეგმარება როგორ გააკეთო სწორედ და როგორ მართლა პრაქტიკულად ყველაფერი ამ გეგმარებას რო გააკეთებ რეალური იყოს ეს გეგმარება და არ იყოს რაღაცა უბრალოდ ლამაზი და ტექნიკურად გამოვლა მდგომარეობაში არ აღმოჩნდე, ხო? ეს ყველაფერი გეცოდინება, გეცოდინე მე 3D ვიზუალიზაციის დროს როგორ გამოხატო ეს ყველაფერი ახალსაწყობები გამოიყენო და უკვე ამ ყველაფერს უკვე პრაქტიკაში ჭირდება. მე მაგალითად რო შემოდის რაღაცა პროექტები, არც ერთზე ესე არ მაქვს ხოლმე, ყოველთვის ვანაწილებ იმ სტუდენტებთან, რომლებიც ვიცი, რომ დღესაც წინა კურსი რომ მორჩა, 2 სტუდენტი უკვე რაღაცა პროექტზე მუშაობს რა. იმიტომ რომ მე ყოველთვის დაინტერესებული ვარ ხოლმე ახალი პროექტებით, რომელიც შემიძლია, რომ ის ინტერიერის დიზაინის ჯგუფიც ამდენი ხალხი რომ უკვე გაზოვრიანებული, იმიტომ გავაკეთეთ, რომ ჩვენ სტუდენტებს გქონდეთ საშუალება, რომ პროექტები მაქედან აეღოთ. ანუ მე არ ვამბობ, რომ ხა ვიღაცა რომ დაწეს, რომ ინტერიერის დიზაინერი მინდა უეჭველი შენ მოგმართოს, მაგრამ შეიძლება იმ 10-დან ერთ-ერთთან შენ დაიწყო რა თანამშრომლობა. არ ვიტყვი რომ მარტივი გზა, არ ვიტყვი რომ სამსახურს ეგრევე იშოვია, ვერ გეტყვით რომ პროექტები სცვენა გექნებათ, ანუ მართლა დრო ჭირდება საკუთარ თავზე, მუშაობა ჭირდება ამ ყველაფერს და ვერანაირად ვერ მოგატყუებთ აიერეთ კურსი, როგორც კი დაამთავრებთ კურსს, ეგრევე სამსახურები გექნებათ. ანუ ფიზიკურად ვერ ვიტყვი ეგეთ რაღაცას, იმიტომ რომ ამ ყველაფერს მართლა ჭირდება დრო პრაქტიკა და ძალიან დიდი ენერგია. რა თქმა უნდა, მადლობა. ხო, ანუ მოლოდინს ვერ შევქმნით ფიზიკურად მაგის, იმიტომ რომ მე ვიღაცა დაამთავრებს სწავლას, იმერგაცრუება ექნება, რომ დავამთავრე და ეხლა აბა რა ვქნა. რა ვქნა არის ისევ საკუთარ თავთან მუშაობა, სხვა პროექტებზე. ანუ რავი, ძირითადად რას აკეთებენ ჩვენი კურსდამთავრებულები, საკუთარ ინსტაგრამებს აკეთებენ, პორტფოლიოებს Behance-ზე, საკუთარ სახლებს აპროექტებენ და მე ნენა პატარ-პატარა პროექტებს იღებენ და იმრავალფეროვნებენ პორტფოლიოებს. აი ისევ და ისევ ჩვენი კურსდამთავრებულების რაც გავლილი გზების ისტორიები გვიწერია ჩვენს ვებგვერდზე მათი პროექტებთან ერთად და უკეთ შეგექმნებათ წარმოდგენა მოკლედ. ამ კურსს გავიშალოთ შეძლეთ დასაქმებას. ეს გავიარეთ. ლექციები ონლაინ ტარდება თუ არა და კი ონლაინ ვატარებთ 2019-20 წლიდან, ანუ ეს რაც პერიოდი ოფლაინიც ქონდა. მაგრამ მე მივხვდით, რომ ჯობია ონლაინ ჩატარება, არანაირი განსხვავება არ არის ამ ორ ფორმატ შორის, იგივენაირად ინტერაქცია გაქვს ლექტორთან, იგივენაირად გაზიარებული ეკრანი გაქვს, იგივენაირად უყურებ. ტექნიკურად არანაირი ხარვეზი არ აქვს, ამ Google Meet-ში ვატარებთ ხოლმე და საკმაოდ კომფორტული არის სწავლება ამ კუთხით. პროფესიის დაუფლებისთვის რა დრო არის საჭირო სწავლიდან პირველ დაკვეთამდე თქვენი გამოცდილებით? ნინო, გვეკითხება. მოდით თაუპასო. ეგრევე, ანუ ეგ ვთქვი ზუსტად, რომ პირველი პროექტი ჩათვალე რომ ეს არის და მე თუ თქვა პროექტები არ გაგდა ხა ეს ეგრევე მარტივი არ ქონდეს, შეიძლება რომ საკუთარი ბინა აზომო და ის გააკეთო თავიდან რა, ანუ ხერთი ეგეოს ვტკეპნი და ვსაუბრობ, ანუ არ უნდა გაჩერდე რა მაგის ხამიდან, მოიძიო სახლობაში ვიღაცა ვისაც თქვა რემონტი აქვს და შესთავაზო შენი მომსახურება და შენ გაუკეთო რა, ანუ უფასო პროექტებში მაგას გულისხმობ, რომ ოკეი, რომელი უფასო პროექტია და ეგ რომელიც შენს განვითარებაზე იმ წუთას ძალიან კარგად აისახება რა. თავი რომ არ ქონდეს შიში, ჩემი პირველი პროექტი რაღაცა ქარხანა იყო, აი ხა ვფიქრობ რატო რანაირად გადავდგე გნაბიჯი, მაგრამ ანუ სასწაულად არ გავართვი თავი მახსოვს, მაგრამ რაღაცა ნორმალურად რა. ანუ აი სადღაც ჩვენი დაკვირვებით ამ წლების განმავლობაში რაც ვასწავლით ამ პროფესიას, მინიმუმ 1.5 წელი მაინც არის საჭირო, რომ 3-4 პროექტი მაინც გქონდეს ატვირთული და ეს იყოს შენი დოკუმენტი იმისა, რომ რაღაც დონეზე იცი რა. 1.5 წელში მე უკვე იღებ კონკრეტულ
შეკვეთებს სხვა ჯგუფებიდან, LinkedIn-ზე საკმაოდ ბევრი იწერება ხოლმე თუ კარგი გამართული LinkedIn-ი გაქვთ, Behance-ზე მათ შორის ეს პროექტები კარგად უნდა გქონდეთ ატვირთული. ანუ მუშაობა ჭირდება ამ ყველაფერს შესაბამისად, მაგიტო ვცდილობთ რომ ჩვენც აი პორტფოლიო შექმნაზე ვიყოთ ორიენტირებულები და ეგ გზა ვანახოთ, როგორ იმუშაონ მე საკუთარ თავზე. თქვენი კურსი სრულყოფილად გავლის შემდეგ შევძლებ დამოუკიდებლ კლიენტთან მუშაობას შეძლებ, მაგრამ არ იქნება პროფესიონალი. მოკლედ ეს არის ჩვენი პასუხი. კურსზე დაფინანსებას ყველა მივიღეთ, ვინც დავალებას შევასრულეთ და ნებისმიერ დროს, რადგან ახლა შევსებულია ადგილები. კურსზე დაფინანსებას მიიღებთ, თუ სრულყოფილად ჩაგვაბარებთ ამ დავალებას, რაც გვექნება მოცემული. ეხლა შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ, როგორც თქვი, 27 აპრილის ჯგუფში და შემდეგ სექტემბერში, ანუ 27 აპრილის ჯგუფში თუ ვერ ახერხებთ, შეგიძლიათ მერე სექტემბერში ოღონდ წინასწარ მოგიწევთ, რომ დაჯავშნოთ. ანუ ერთ-ერთი პრობლემა რაც გვაქვს ჩვენი არის ის, რომ ხშირად მალე ივსება ხოლმე ადგილები და ადგილები არ რჩება და ამაგიტო წინასწარ ეწერებიან ხანდახან რამდენიმე თვით ადრე ან ნახევარი წლით ადრე ხოლმე კურსებზე. კურსის გავლის შემდეგ როგორ უნდა დავიწყოთ პრაქტიკების გავლა თუ არის სადმე შესაძლებელი. უპასუხეთ მე მგონი მაგაზე. ძალიან მინდა ახლაც სწავლა ინტერიერის. შემოგვიერთდინია. დავუშვათ 16 წლის ხართ და გინდათ ინტერიერის დიზაინერი გახდეთ, რას დაიწყებდით დღეიდან, რომ მომავალში გამოგადგეთ ძალიან. ძალიან თუ გინდა რომ ინტერიერის დიზაინერი გახდე, ავიღებდი ინტერიერის დიზაინის კურსს, მაგრამ მოეჭვალ ჩავაბარებდი არქიტექტურაზე. ხო, ეგეც არის. ყველა ვარიანტში. ოღონდ ინტერიერის დიზაინზე არა, არქიტექტურაზე ჩავაბარებდი. არქიტექტურიდან ყავს სადღაც 30% სტუდენტების ჩვენი არის სხვა უნივერსიტეტების არქიტექტურის კურსდამთავრებული, ან კურსდამთავრებულები, ან მოქმედი სტუდენტები რა, რომლებსაც პრობლემა იმაშია ამ არქიტექტურის ფაკულტეტებზე, რომ პროგრამებს არ ასწავლიან. აუ ერთი ისა უბრალოდ ამას გავცემ პასუხს ლანას კითხვა, ინტერიერის დიზაინი საკმაოდ ფართო სფეროა და სამთვეში რამდენად სიღრმისეულად ვასწრებთ ყველაფრის შესწავლას. ნახე სამ თვეში სიღრმისეულად ყველაფრის შესწავლა არის გამორიცხული ამბავი. მე წიხლით გვაქვს ჩატერილი ყველა ის მნიშვნელოვანი ნაწილი, რაც უნდა გავიაროთ კურსის განმავლობაში, რასაც გადის ინტერიერის დიზაინერი ყველა ეტაპი, მაგრამ მე რო თქვა ჩვენ რო თქვა გვაქვს დავალება, რომ სიტყვაზე ესა და ეს მხატვრები არიან, რომლებიც ამუშავებენ. მაგალითად რაღაც კონკრეტული კომპანია B&B იტალია, რომელიც აწარმოებს რაღაც ავეჯს, მარიობელი, რომელმაც შექმნა რაღაც სავარძელი ლებამბოლე, შენ შედიხარ ამ ბელინის სხვა ნამუშევრებს ნახულობ, კითხულობ ისტორიას, ანუ შენ თავზე მუშაობა, როსაც მეც ვაკეთებ რა, ხდება მაქედან, რომ გაიგე ინფორმაცია საბაზისო, ჩაშალე მე ეს ინფორმაცია უკვე სხვა კუთხით. პრაქტიკული კითხვა რაც არის, ამ ყველაფერს რა თქმა უნდა კურსის განმავლობაში დეტალურად ვცემთ პასუხს, აი მართლა ყველაფერს, მაგრამ კურსიც რომ მთავრდება, მე სულ მაქვს კომუნიკაცია ჩემ სტუდენტებთან, ანუ ძალიან მეგობრობთ ჩვენ ყველანი და უკვე იმდენი ვართ, რა ვიცი. და ვიღაცებთან კიდევ უფრო ახლოს ვარ ხოლმე რა და ამიტომ სულ ეპიცენტრში ვარ იმის, რომ აი თქვა რა ახალი პროექტი აიღებს, მე როგორ განვითარდა მაგათი რაღაცები და ხოთრიოს ძალიან წარმატებულები არიან და ძალიან მაგრამ მიხარია. ხო და შესაბამისად ეგ არის რა, რომ ხა სამ თვეში რომ უნივერსიტეტის 4 წლიან და 5 წლიან ცოდნას ვერ მიიღებ, ეს ხატია. ხო, ეგრე არის. ეგრე არის აბსოლუტურად, ანუ სამ თვეში ინტერიერის, ვერც სამ თვეში ვერ ისწავლეთ, ვერც ისევ ერთ და იგივეს ვლაპარაკობ, მაგრამ ბევრი დრო ჭირდება მერე საკუთარ თავზე მუშაობას. ანუ იმ ინსტიტუტამდე რაც სტუდენტებს აქვთ ახლა წარმოდგენილი ჩვენს მასში, შეგიძლიათ თვითონ სტუდენტებსაც არ მოგერიდოთ რა, ანუ ნებისმიერ სტუდენტს, რომელსაც დამთავრებული აქვს თუ იპოვით ჩვენს რაღაც Facebook გვერდზე, ანუ ცალკე მართლა შეგიძლიათ რომ კითხოთ, რომ რამდენად გვაყოფილი ხართ კურსისა, რამდენად მოგეწონათ. ხო, ეგეც ხო, ოკეი ამბავია, რომ ანუ ადამიანებმა გამოიკვლიონ აბსოლუტურად, ანუ აბსოლუტურად რომლის აღებაც უნდათ, იმიტომ რომ ეგ ძალიან გასაგები ამბავია რა. ეს არის საჯარო ინფორმაცია, ანუ რასაც ვაქვეყნებთ სტუდენტების თანხმობით ვაქვეყნებთ ამათ ნამუშევრებს, შესაბამისად თუ იმეს იპოვით, არ ვიცი, Instagram-ზე ან Facebook-ზე, დაეკონტაქტეთ, კითხეთ, ბევრი არის, ასობით კურსდამთავრებული არის ჩვენგან და არ ვიცი, ჯგუფებში შეგიძლიათ იკითხოთ და ასე შემდეგ. ქეთი, აბა გისმენთ. კიდევ დასავერთ შეკითხვას. აბა კვადრატული ბინის დაპროექტებას დაახლოებით, აი მაქსიმუმ რა დრო შეიძლება დაჭირდეს? 100?
ხო, 100. ხო, დაახლოებით აი მინიმუმ 1 თვე. მე გულისხმობ აი დიზაინის დაწყებიანად. დიახ. ანუ სადღაც ჩათვალე 1-2 კვირა უნდა გეგმარების ბოლომდე დახვეწას, ანუ რაღაც გეგმარებას რო გააკეთებ, მე უკვე ნახე, აი ეტაპებია რა, რომ აი გეგმარებას გააკეთებ, მიხვალ მერე, შენ კი ეუბნები ვადას 1 თვე ნახევარი რა, მაგრამ ის იმის მიხედვით იწელება, რაც ცვლილებებით შედის პროექტში რა, ანუ თუნდაც გეგმარების კუთხე შენ რო შემიცვალე, მე კიდე რამდენიმე დღე გჭირდება, რომ ეს ყველაფერი შევცვალო. დაახლოებით თვე ნახევარი მგონია, რომ ძალიან კარგი დრო იმისთვის, რომ რაღაცა კარგი ის მოხდეს და უკვე დიზაინის დასრულებამდე ალბათ 2 თვე მაინც არის ჯამში საჭირო. აი რემონტის ბოლომდე მიყვებით ხოლმე თქვენს პროექტებს თუ უბრალოდ დიზაინს? ხო, ნახე მე მაგალითად რო ვიღებ პროექტს თანხის ხრევას 30%-ს ვიღებ და დანარჩენს როცა დიზაინსაც მოვრჩები. ანუ ამ ხრივ, მაგრამ პარალელურად აი რა ეტაპს იხრების ამოყვანის დროს მივდივარ, ელექტროების დაქსეულის დროს უეჭველი მივდივარ, მე უკვე რაღაცა შეიღება მივდივარ, საღებავი ასარჩევია მივდივარ, ფილა ასარჩევია, მეუნებისად უნდა იყიდონ, ან მივდივარ, ანუ სულ ხარ მნიშვნელოვანი, ანუ ყოველდღე იქ არ გიწევს ზედამხედველობა, მაგრამ აი მნიშვნელოვან მომენტებში, როცა აი რაღაც ასარჩევი რაღაც უნდა გაკეთდეს, იქ ხარ რა. ანუ ბოლომდე ჩართული. მადლობა. ანუ კარავი არ ხარ რა, ცალკე ამბავი არის და ძირითადად აი არჩევის პროცესში ხარ ჩართული. თუმცა შეგიძლიათ რომ თქვენი ბრიგადაც შეკრათ და უბრალოდ მე ცოტათი ხელი ჩაქნეული მაქვს უკვე მაგაზე ხელოსნები არა ძალიან ვუყურებ ხელოსნებს და მე ძალიან მიყვარს, მაგრამ სხვისი ხელოსნები ჩემი ხელოსნები აღარ ვიდექით რომ რაღაცნაირად დავითრგუნე უკვე მაგას. მე მგონი ყველას კახეთ გავლინი. ნინიას კითხვა არის, სწავლას რომ დაასრულებს სტუდენტი სტაჟირებას გაივლით ჩვეულებრივ. თუ ნია გვეკითხებით ჩვენთან გაივლით თუ არა სტაჟირებას, მაგაზე ვთქვი, რომ გქონდა მცდელობები რამდენიმე წლის წინ, გაუვლიათ ჩვენგან სტუდენტებს ჩვენს პარტნიორ სტუდიებში, მაგრამ ცოტა არის ეს სტუდიები და პროფესიონალები ჭირდებათ და ძირითადად არავის დრო არ აქვს იმისთვის რომ ცალკე სტაჟიორია იყონოს და კიდე რაღაცები ასე. ინტერნეტის აყვანაზე ხარ. ხო, ან ძირითადად პროექტებს გაგზავნოთ ხოლმე, ჩვეულებრივად თქვენი უკვე ანუ ეგეც კაი კურსოდან რომ რაღაც პორტფოლიო გაქვს, რომ უკვე ყველგან აგზავნო რა, იქ დამკვეთი იქნება თუ ვიღაც. ხო, ანუ პორტფოლიო უნდა გქონდეს, ვიღაცამ რომ ნახოს შენ ვინ ხარ. CV-საც კი აღარ უყურებენ უკვე იმ დონეზე, არის პირველ რიგში უყურებენ პორტფოლიოს, აი რა გიკეთები აქამდე და რა გიკეთები აქამდე არის შენი სერტიფიკატიც და საბუთიც. სერტიფიკატზე იყო ასევე კითხვა, ცოტა გვესაუბრეთო და ნული მნიშვნელობა და ღირებულება აქვს ამ სფეროში სერტიფიკატს. სადღაც რაღაც სფეროებში არის მნიშვნელოვანი დიპლომი, მაგრამ ამ სფეროში აი არავის არ აინტერესებს, არავინ არ გკითხავთ, რომ აი ხა SmartFish-ში დაამთავრეთ თუ სხვაგან დაამთავრეთ, ანუ ყველას აინტერესებს აი პროექტი გვანახი რა გაქვს გაკეთებული და აი ეს პროექტი შეიძლება გქონდეს ბევრი სხვა რაღაცეები, მაგრამ აი როგორ შეკრა პორტფოლიოთ, რა შეიტანო ამ პორტფოლიოში, რა წარწერები გაუკეთო, ჰედლაინები რა თანმიმდევრობით დაალაგო ეს ნამუშევრები, აი ხა ევას ნამუშევრები რო განახათ თათა, აი დაახლოებით აი ესეთ სტილში, ესეთ თანმიმდევრობით უნდა იყოს დაალაგებული და ამასაც კიდე ცალკე ცოდნა ჭირდება, რასაც კურსის განმავლობაში გავდივართ. ნანას კითხვა არის, ამ თანხაში დაგეგმარება და დიზაინი შედის. რაღაცაზე იყო ეგ კითხვა მიბმული ალბათ. ალბათ თუ დიზაინერის თანხას გულისხმობთ, კი შედის, ანუ 40 ხობა მეტი რაღა. და დიზაინი შედის და კი. Bright Park აკადემიაში ვისწავლე, მაგრამ არ მასწავლდნენ საინტერესოდ. ოკეი. კერძო დამკვეთთან კონტრაქტის შედგენისას რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტი ეგ შენკენ არის თათ? ვადები და თანხის გადახდა ამ ვადებთან დაკავშირებით რა. არც მაგა დაცილს და არც შენ. იას კითხვა არის პრაქტიკული ნაწილი თუ შედის კურსზე და პრაქტიკულ ნაწილში თუ იმას გულისხმობთ რომ პრაქტიკულად ვასწავლით თუ არა პრაქტიკულად თავიდან ბოლომდე ყველაფერი პრაქტიკული არის ანუ პირველი ნაწილი ლექციების ეთმობა დავალებების შემოწმებას შესწორებას და ამ დისკუსიას რომელიც მიგვაჩნია რომ მნიშვნელოვანი არის ანუ დაახლოებით შეიძლება 40 წუთი ნახევარი საათი მაინც უთმობთ ამ დროს სადაც აი ლექტორისგან ფიდბექებს იღებენ სტუდენტები და ასევე ერთმანეთისგან სწავლობენ და მერე უკვე ვიწყებთ მასალების ახსნას თუ პრაქტიკულში იმას გულისხმობთ გარეთ გავდივართ თუ არა აზომვაზე და ეგეთ რაღაცებზე ხდება, ოღონდ რამდენიმე ჯგუფი ერთად მიყვავს ხოლმე, ანუ კონკრეტულ შეიძლება
კონკრეტულ მომენტში კონკრეტულ ჯგუფს არ მოუწიოს, მაგრამ ერთად მიყვავს ხოლმე ერთი შეხვედრა მაინც გვაქვს. მაგრამ ამ შეხვედრას აქვს ხშირად უფრო გაცნობითი ხასიათის მიზანი, ვიდრე რამე კონკრეტული ცოდნის გაზიარება. თიან გამომდინარე, ამ სილაბუსში ისედაც ყველაფერი რაც სჭირდება ინტერიერის დიზაინერს ტექნიკურ. აზომით სამუშაოებს და გასვლა გვაქვს ხოლმე და ესე მაღაზიებში არ დავდივართ, იმიტომ რომ ну ეგეთი პრაქტიკაც გქონდა, მაგრამ ნებისმიერ მომენტში ხა მე გეტყვი შენ რომ ლექციაც ჩაგითვლი, შენს გაყვანას და ავეჯის მაღაზიაში მიყვანას და იქ მერე კურსის ჩატარებას, რომელიც იდეაში შეგიძლია პრაქტიკულად ინდივიდუალურად გაიარო შენ. ეხლაც რომ შეგეხმოწებიან, ხო? ეხლაც რომ მიხვდეთ ნებისმიერ მაღაზიაში იქნება ეს ავეჯის სამშენებლო მასალების დროში უთხრა მე ვარ თქვათ რაღაცა თათამაშვილი და დიზაინერი ვარ ინტერიერის, სულ არ ვიყო და უთხრა წარმოვიდგინეთ თქვენი პროდუქცია და მიღეჭავენ და ყველაფერს პრაქტიკულად გამაცნობენ. ამიტომ შეგიძლიათ რომ დღეიდანვე ხვალიდანვე წახვიდეთ და ეს ინფორმაცია თქვენით მოიძიოთ. ისეს თქვენი ან დაუყოში მასალებზე გვექნება რა თქმა უნდა ციგნებისეული საუბარი ხო ანუ ძირითადად ვისაც აქვს ხოლმე სილაბუსში ეს გასვლითი ლექციები ანუ უბრალოდ სილაბუსში ლექციების გასაზრდელად არის ხოლმე იმიტომ ამბობ ესე თავამად ამ ყველაფერს რომ მართლა ბევრი წელი უკვე ამ ბავშვი ვიხარშებით და ზუსტად ვიცით რა როგორი სწავლება რა და რუსას კითხვა იყო მასალებზე თუ სწავლობთო და მე მგონი გავეცით მაგასაც პასუხს. თქვენი კურსის გასავლად აქვს მნიშვნელობა, აქვს მნიშვნელობა დაახლოებით 15 წლიდან 14 წლიდან შეიძლება ოღონდ გასაუბრება უნდა გაიაროს კანდიდატმა ნებისმიერ შემთხვევაში მაგის შემდეგ უკვე გასაუბრების მოკლედ რამდენიმე კრიტერიუმი არის ჩვენთან ჩარიცხვის. ერთი არის გასაუბრება, სადაც სტუდენტების мотиваციას ვიგებთ და მზაობას კურსის, მეორე არის ტექნიკური მზაობა, ანუ შესაბამისი კომპიუტერი უნდა გქონდეთ მაღალი წარმადობით, თავისუფალი დრო უნდა გქონდეთ ლექციებზე დასწრებისთვის და ლექციებზე დასწრების გარდა პლუს ასევე დავალებები შესასრულებლად და ნუ აი დრო და мотиваცია და კომპიუტერის გამოყენების რაღაც ბაზისური პრინციპებიც უნდა გესმოდეთ Word Excel-ის დონეზე, მაინც თუ კომპიუტერთან საერთოდ არ გაქვთ შეხება, არ იყენებთ არაფერს და ძირითადად რაღაც ტელეფონს იყენებთ ხოლმე, შეიძლება გაგიჭირდეთ. ანუ რაც ამ პროგრამებში მუშაობა. ამიტომ ეს არის ძირითადი კრიტერიუმები, რითიც ვირჩევთ მე სტუდენტებს და ვრიცხავთ ჩვენს აკადემიაში. ონლაინ რახან გვიტარდება ლექციები, პრაქტიკული სამუშაო არ გვექნება, ანუ ობიექტზე მისვლა და ანუ ერთი აზომვითი გასვლა რომ ანუ აზომვითი სამუშაოები გავიცნოთ როგორ ხდება, ეგ გვაქვს ხოლმე, მაგრამ სხვა დანარჩენ ანუ ერთი გასვლა გვაქვს ხოლმე რა მოკლედ კურსის განმავლობაში, ან ბოლოს ან სადღაც შუაში მოკლედ როგორც მოგვიხდება, მაგრამ ნებისმიერ ჯგუფთან მიმართებაში ან ორი ჯგუფი ერთად მიყვავს ხოლმე. დიახ, დიზაინის თანხაზე ვიკითხე, გვიან მოვიდა კითხვა თქვენამდე. ოკეი. თუ არქიტექტურა და ინტერიერის დიზაინი ერთმანეთთან მჭიდროდ არის დაკავშირებული, რა არის ძირითადი განსხვავება მათ როლებსა და მიდგომებს შორის? შენგენ არის ეგ. ერთ წამს ბოლო კითხვას გავცემ ხა პროგრამები რისი გამოყენებაც საჭიროა ფასიანია, მაგალითად არქიტექტურა არ არის. ანუ ზოგადად ფასიანია, მაგრამ ჩვენ პირატულ ვერსიებს ვიყენებთ, ამიტომ დაკრეკლილ ვერსიებს იმეშვებით, ასევე გვაქვს არქიკადის არა პირატული, არამედ ისეთი ვერსია, რომელსაც ყველა სტუდენტს ვაძლევთ, ხო და შეგიძლიათ რომ ერთი წლის განმავლობაში გამოიყენოთ, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს რა, მოკლედ პირატული ვერსიაც იგივეა. რაც შეეხება იმ კითხვას არქიტექტურა და ინტერიერი ერთმანეთთან არის ერთად განსხვავება მათ როლსა და მიდგომებს შორის. ხო, მოკლედ. არქიტექტურა და დიზაინი პირველ რიგში იმიტომ არის მჭიდროდ დაკავშირებული, რომ გეგმარებას როცა ვიწყებთ, რა თქმა უნდა, არქიტექტურა უნდა გვიწყობდეს რაღაცეებში ხელს. გარდა ამისა, ამის გარდა არქიტექტურასთან ერთად არსებობს სხვადასხვა პირები, ეს იქნება გათბობა-გაგრილების ტიპები, ასევე ინჟინერიები, რომლებიც ამ ყველაფერს დაგეგმარებენ და ხელოსნები, რომლებიც ამ ყველაფერს გააკეთებენ. ამიტომ ეს ორი ორგანიზმი ერთად მოძრაობს, არქიტექტურისგან მოსული გეგმარება არ არის ყოველთვის ზუსტი, ეს ეფუძნება იმას, თუ რა კვადრატულობის გამოვა ბინები. სწორედ ამიტომ მოდის ხოლმე არა კეთილსინდისი არა დაგეგმარებული საცხოვრებელი სივრცეები და ბინები, რომელსაც ვყიდულობთ და გვინდა რომ ვიყიდოთ და არ მოგწონს გეგმარება, იმიტომ რომ არქიტექტორის მომავალობაში არ შედის, რომ შენ დეტალური ბინის გეგმარება გაკეთოს თუ რაღაც კონკრეტული ცალკე პროექტი არ
არ არის, მისთვის მნიშვნელოვანია რომ სწორი კვადრატულობების გამოყოფა მოხდეს სხვადასხვა საცხოვრებელ სივრცეში. ინტერიერის დიზაინერის ფუნქცია და მოვალეობა არის ამ ყველაფრის უფრო მეტად პრაქტიკულად და დამკვეთზე მორგებულად ჩაშლა და გარდა ამისა ინტერიერის დიზაინერს უწევს როგორც არქიტექტორთან კომუნიკაცია, უფრო მეტად ინჟინერიის ტიპებთან და გათბობა, ანუ შესაბამისად გათბობა გაგრილებასთან, იმიტომ რომ სხვადასხვა ტიპის გზები არსებობს, იატაკქვეშა იქნება თქვათ ფანკოილით გათბობა, რომელიც კიდე უფრო მეტად სხვა ზომებს მოითხოვს, მაგ შემთხვევაში ჭერის დაწევა მოხდეს, ცხაურების დამატება არის საჭირო, აღებისა და დაბერვის სხვადასხვა წერტილები და ასე შემდეგ. ამიტომ ამ დროს შენთან ერთად ამ შემთხვევაში პროფესიონალების ჩართულები არიან, ისევ გამოვარდები ინჟინრები, არქიტექტორები და ამ ყველაფერს ერთად აკეთებთ. არქიტექტურა და დიზაინი ორი ერთად მოძრავი სხეულია, ესე ვთქვათ, უბრალოდ არქიტექტურა, რომელიც უკვე არსებობს, მოგცემ საშუალება, რომ შენ მასში შეიტანო კონკრეტული და პრაქტიკული ცვლილებები. მე მგონი გავეცი ხო? პროგრამებზე მეც დავამატებ ერთ-ორ სიტყვას. მოკლედ, ძირითადად გვჭირდება ArchiCAD-ი, 3D Max-ი, Photoshop-ი და Corona Renderer-ი, ეს არის პლაგინი, რომელიც 3D Max-თან არის ერთიანობაში მიერთებული, ასე ვთქვათ. ArchiCAD-ს როგორც თქვა, ჩვენ თანამშრომლობთ ArchiCAD-ის ქართულ წარმომადგენლობასთან და ლიცენზირებული ვერსიის ჩაწერის შესაძლებლობა გექნებათ ერთწლიანი. 3D Max-ი და Photoshop-ი და სხვა პროგრამები არის დაკრეპილი ვერსიები, საკმაოდ ძვირი ღირს 3D Max-ი თუ არ ვცდები, სადღაც $500 ღირს ერთწლიანი subscription-ი და არავინ არ იყენებს ხალხო საქართველოში ამას მით უმეტეს, ანუ ლიცენზირებულ ვერსიებს თუ რაღაცა პროფი არ ხარ ამ სფეროში რა და რაღაცა იმას არ აკეთებ. ძიმე პროექტზე არ მუშაობ კომერციულზე და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვეულებრივად იწერება დაკრეკილი, გატეხილი ვერსიები სხვა პროგრამების ერთხელ ჩაწერთ და გექნებათ, ნუ აი რამდენიმე წელი მინიმუმ გექნებათ. არანაირი პრობლემა ამ კუთხით არ არის. რაში უნდა ვიმუშაოთ? მე მგონი პროგრამებზე გვეკითხებინია და ამ პროგრამებზე ვილაპარაკე. ბათუმიდან ჩართული სტუდენტები, ვინც ვიქნებით პრაქტიკულ გასვლას, აქ შევძლებთ თუ არაო. ანა პრაქტიკული ბათუმიდანვე, მაგრამ თუ ამ კურსში მოგიწევთ ჩაჯდომა, მე ზაფხულში ბათუმში ჩამოვდო ხომ ერთი კურით და შემიძლია შეგხვდეს. კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ ამ შეხვედრას, პრაქტიკულ შეხვედრას, რასაც ეძახიან ხოლმე, არ აქვს კონკრეტული დატვირთვა. სილაბუსითაც არ გვაქვს ჩვენ გათვალისწინებული, უბრალოდ აი ხანდახან მიყვავს ხოლმე სტუდენტები, ძირითადად ან ერთი ან ორი ჯგუფი ერთად. რაც ჭირდება ინტერიერის დიზაინს თავიდან ბოლომდე, ყველაფერი ინტერიერია სილაბუსში და მაგას ვსწავლობთ, ანუ აზომვასაც ვსწავლობთ და მასალებსაც ვსწავლობთ. ცოტა რა არ მესმის, იცით? ნინის კითხვა არის. აი ვანახე მუდბორდი. ანუ მუდბორდი რომ ნახეო და ყველაფერი გავაკეთო, პრაქტიკულად ეს ყველაფერი საიდანო მოვიტანო, ავეჯიო ისო და ესაო და კაი კითხვა და სანამ მუდბორდს რო გააკეთე, პარალელურად იცი რომელი მაღაზიიდან სად რა არის. აი მაგალითად სამზარეულო შემოსასვლელი კარადა და აბაზანისავით ძირითადად custom made-ია ხოლმე რა, ანუ აკეთებინებ ხელოსანს კონკრეტულად და მიდიხარ მასალის ასარჩევად, ფერის ასარჩევად, რომელიც ძალიან დიდი არჩევანია ბაზარზე და მაგას კაი გააკეთე, მაგრამ სკამი და მაგიდა და ეგეთ რაღაცები რაც გინდა რომ იყიდო და შეიძინო, მაგ შემთხვევაში უკვე იცი საიდან გინდა რა, იქ ფილა იქნება ეგეც იცი, ანუ ჯერ ნახულობ რომელ ფილას ვსვავ, სად იყიდება და მერე იყენებ იმ ფილას და არა სადღაც მოდი ამას გავაკეთებ მომწონს და მერე ვერსად ვერ ნახო რა, ამიტომ ამისთვის საჭირო რომ იცოდე რა იყიდება მაღაზიაში, იმისთვის რომ ეს ბიბლიოთეკა ტვინში უკვე გქონდეს, უნდა იარო მაღაზიებში. რაღაც მეორე ვთქვი, მაგრამ მაღაზიებში არა მარტო, ანუ მაგალითად არის თქვა ყველა ფასის მაღაზია რა, ანუ რაც კი ავეჯის სალონები არსებობს ყველგან, ასევე უნდა იარო ლილოშიც, ასევე უნდა იარო ელიავაზეც, უნდა იცოდეს სად რა იყიდება, რა ფასის არის, იმიტომ რომ ფასთან გამომდინარე ეს ყველაფერი ხო შესაძლოა გამოიყენო რა და ის უნდა იცოდე რამდენად აი შეიძლება იყოს კონკრეტულ სივრცეში იყიდებოდეს სანათი, რომელიც ძალიან ძვირი ღირს, შენ გონია რომ ორიგინალია, სინამდვილეში რეპლიკაა ჩინეთიდან ჩამოტალი, უბრალოდ პირველი კლასის მანდაც ხო განსხვავებები არა რეპლიკაში. რომ აი შეიძლება იყოს სხვადასხვა კლასის, ერთ-ერთი პირველი კლასი არის ძალიან მიახლოებული ორიგინალთან, ბევრად უფრო იაფი ღირს. ორიგინალთან შედარებით, მაგრამ არ არის ორიგინალი, ხო? ანუ მაგრამ მაინც არ არის ორიგინალი. შესაბამისად, შეგვიძლია რომ უფრო იაფად იმას ქნა. კაი. ოკეი, მე მგონი იას კითხვა გამომჩეზევით. კონკრეტულ ობიექტზე ანაზომები და ნახაზების გაკეთება, როგორ უნდა ავიღოთ ზომები ობიექტს ვიღებთ
უნდა ავიღოთ სამი, როცა ეს პრაქტიკული ის არის, კითხვა უფრო აი დეტალურად უნდა ახსნა, მაგრამ ძირითადად პერიმეტრს ვიღებთ ხოლმე და რა თქმა უნდა სიმაღლე. ანუ ყველაფერს ლაზერი, მეტრიანი, თანქარი, ფურცელი, რომ ეს ყველაფერი მოინიშნო და ნებისმიერი კუთხე და დეტალი უნდა აიზომოს, რა სიმაღლე, სიგანე, სიღრმე და ასე შემდეგ. ანუ არ არის რთული პროცესი, სხვათა შორის თუ სწორი კედლებია, თუ ცოტა უსწორმოსწორო კედლებია, მაშინ დიაგონალების დასმა გიწევს კუთხიდან კუთხეებში და მე მაგით გაფართოვა. ახლა ესე ცოტა რთულია ახსნა თუ არ ოკეი, მეგობრებო, თუ კითხვა კიდე გექნებათ, შეგიძლიათ აი Instagram გვერდი ჩავაგდეთ ჩვენი, ასევე ჩავაგდეთ Facebook გვერდს, შეგიძლიათ დაგვაფოლოვოთ, სხვადასხვა საინტერესო ინფორმაციას ვხვდებით და თუ რამე კითხვა გაგიჩნდებათ, უკვე არ შეხვედრის მიღმა, მოიწერეთ და დაგეხმარებით. ქეთი აბა კიდე ერთხელ გისმენ. ბევრი კითხვა დავსვი, მე მგონი მაგრამ ერთსაც დავსვი. ძალიან გვიხარია. ანუ დავალებები რაც არის კურსის პერიოდში, რამდენად დიდ დროს მოიცავს, ანუ სამსახურთან ერთად რამდენად არის შესაძლებელი ამ კურსის გავლა? მოიცავს დიდ დროს ხო? მოიცავს, ანუ საშუალოდ მაინც 1-2 საათის დღეში დათმობა მაინც მოგიწევს ნებისმიერ შემთხვევაში. 1 საათი მინიმუმ რა. ცოტა რთული არის, მაგრამ მაინც მოგიწევს ხო. უფრო იცი რა მომენტში, თავიდან უფრო ის არის, კი მოგიწევს 1-2 საათი, მაგრამ გააკეთე პრეზენტაციას, აწყობ თეორიული ნაწილიც არის რა, მაგრამ მე გიგმარება ემატება 1-2 ლექციაში, 3 ლექციაში და ეს გიგმარება კიდე ცალკე პრაქტიკას მოითხოვს. მე ისე არ გაძლევთ დავალებებს, რომ სიტყვაზე არარეალური იყოს რა, როცა თქვა შევდივართ გიგმარების ეშხში, თეორიული დავალებები ცოტა უფრო პატარ-პატარაა ხოლმე რა, მაგრამ ყველაზე მეტ დროს ითხოვს უკვე 3D Max-ის ნაწილი თავიდან რა, პირველი 4 ლექცია განსაკუთრებით გიწევს, რომ ეს სუიჯდე და იმუშაო რა, აი შაბათი კვირები რა, კარგად გამოიყენო რა. ხო, ან დღეში საათი კი, ოკეია. ხო, ბოლოსკენ კიდე 19 ლექციის შეხვედრა გვაქვს გამოცდა და კიდე ცალკე დროს ვაძლევთ ხოლმე ამ გამოცდისთვის რომ მოემზადონ და ეს პროექტი ბოლომდე რომ შეკრან რა, დაახლოებით 10 დღე მაინც აქვთ ხოლმე დამატებითად დრო ფინალურ პროექტზე იმუშაონ. მინიმუმ. მე 3 დღე კეთდება ხოლმე, 2 დღეს კი ხოწერ 3 დღე. ხო, მე მიდის კიდე ცოტა ხანი გადავწიოთ, ცოტა ხანი გადავწიოთ. არის ერთი აი, და თქვათ რა კომპიუტერიც მაქვს, ეს რამდენად გამომადგება, როგორ შეიძლება გავარკვიო? აი, გვერდზე რომ მოიწეროთ ჩვენ გვერდზე და ქეთი, შეგიძლია page-ზეც მოიწერო ჩვენს page-ზე, რომელიც ჩავაგდე. შეგიძლია Instagram-ზე. სადაც გეკომფორტულება ყველგან ხელმისაწვდომია, რა ვიცი, WhatsApp-ში სადაც მოიწერე მონაცემები, ოღონდ ანუ მოდელით ვერ ავარჩევთ, მოდელით ვერ გავიგეთ. მონაცემები და მონაცემები გეტყვით გამოგადგება თუ არ გამოგადგება. ნია ხელი გაქვს აწეული. აი, მაგ გეიმერების ლეპტოპი და ჩვეულებრივ შევძლებ ხომ მუშაობას. როგორც წესი გეიმერების ლეპტოპს აქვს მაღალი წარმადობა. მაგრამ მაინც გააჩნია მონაცემები გადავამოწმოთ. ესეთ კი, მაგრამ მაინც სხვა რა გამაგზავნო მონაცემები. ხო, მონაცემები ყველას ვაგზავნე. ვეძებ რომ დაკრეკილი ვერსია ვიპოვო 3DS-ი და ვერსად ვერ ვეძებ, ანუ ჩემით მინდა რაღაცეები ვისწავლო და ანუ რავი, მე დაკრეკილ ვერსიას რო ვიწერ, მე ჯობია რომ მაგ შემთხვევაში ნიაკო, მაგ შემთხვევაში ჯობია რომ ვისაც აქვს ეგ ვერსია, თუ ჩვენ გვერდზე მოიწერებით ჩვენ ნომერს მოგწევთ, ონლაინ აყენებს ეს ბიჭი 2 ნომერი მაქვს და თუ გინდა დავუკავშირდი და დაგიყენებს დისტანციურად დაკრეკილი და 3D Max-ის არიყეთ კიდევ უფრო მარტივად ჩაწერ შენ და 3D Max-ის კარგი დაკრეკილი შევნა ცოტა რთული ამბავია რა და შეიძლება ცოტა გაგიჭირდეს და მე მოგიშრება ნერვები და ჯობია რომ გავინე ჩაგიწერ. მე ტორენტით ვაყენებ ხოლმე და ტორენტით დავაყენე და მე რაღაცები მომთხოვა რომ ვეღარ შეახვალო რაღაცები და ასე შემდეგ და ვეღარ შევიდიოდი. ტორენტით ყენდება, მაგრამ ზოგადად უნდა მაინც რა უფრო პროფესიონალი გაწაფული ხელი მაგ ამბავში. ხო, ჩვენ თანამშრომლობთ IT სამსახურთან და ამ საკონტაქტოებს მოგაწოდით და შეგეძლებათ რომ ჩააწერინოთ რა. მადლობა ძალიან დიდი. მადლობა ნია. ისევ ნია გვეკითხება ჩატში, ოღონდ ArchiCAD-ში და Blender-ში მუშაობთ, არა მუშაობთ ArchiCAD-ში და 3D Max-ში, მაგრამ Blender-ის კურსიც გვაქვს ცალკე თუ დაინტერესდებით. ოღონდ იქ ინტერიერის დიზაინის ფარგლებში არ არის ეგ, ანუ Blender-ს ვასწავლით სხვა მიმართულებით რა უფრო. მაგაია და. ხო.
ნანა მოგესალმებით კიდევ ერთხელ ერთი კითხვა მაქვს სიტყვაზე ავიღეთ პროექტი დაუთვალეთ ყველაფერი გავუკეთეთ ეს ხარჯაღრიცხვა ვთქვათ სხვადასხვა მასალების და მე კლიენტმა უარი განაცხადა ჩვენ თანხას მაინც გვიხდიან ხო აბა რას ქვია უარი განაცხადა თვითონ თუნდაც უნდა გააკეთებს ნურაფერს შენ იღებ 30% ანჩეს 20 მორჩები პროექტს მე ანუ თუ გინდა რავი შენ გასაზღო თუ გინდა 50% აიღე თუ გინდა 20 აიღე მაგრამ ანუ რა თანხაზეც შევთავაზებით გვიხდიან ხო რა თქმა უნდა კი და შენ იშოვე და ის თუ არ გააკეთებს და აღარ მოუნდება ეგ შენი ვთქვათ მე თქვა რომ გადავიფიქრე და ასე შემდეგ ან თანხაში ვერ გდებიან ასე შემდეგ ჩვენ თანხას კი ჩვეულებრივად იღებ ანუ არავითარ შემთხვევაში ვიღაც გაუბრაზდი ხო არ მოხდა რა გამბავი და გაუბრაზდი ხო მაგრამ 1000 რამე ხდება ხალხი რაღაცებს და იქიდან ინდისიერი დამკვეთებით შეიძლება რომ შეხვდე მაგრამ ხაი ძალიან იშვიათად რა ხო ვინც დიზაინერს აიყვანს ის მე მგონი აღარ გადაიფიქრებს და ეს კაფელი ძვირი ღირს და არა თან უკვე არსებობს ყველაფრის ალტერნატივა დღეს ანუ არ არსებობს რაღაცა გინდოდეს და მაგის ალტერნატივა ვერ ნახო რა ანუ თუნდაც კაფედის გამორის გაკეთებიდან გამომდინარე ვიცი ყველაფერი თქვენიათ კიდე უკეთესად ხვდებით რასაც ვამბობ რა რომ აი გამორიცხული არა ის რომ მომწონს ჭაღი და ღირს 5000 евро წავალ და 700 ლარად ვნახავ მაგ წელს შეიძლება ის არ იყოს მაგრამ ძალიან მაგალითად გრანიტი ერთ-ერთ მაღაზიაში არ დავაკონკრეტებ ხა საკმაოდ 120 ევროდან იწყებოდა ფასი იგივე ფოტოთი დავამზადებინე სხვა კომპანიას დრო დასჭირდა მაგრამ ბევრად იაფად აი მაგას ვამბობ რა უეჭო რაღაც ალტერნატივები არის რა თან დღეს ყველა უკვე მაღაზია მუშაობს რა იმდენი სარემონტო მაღაზია და რაღაცა რომ რა კონკურენცია დიდია საქართველოში მით უმეტეს და კი მადლობა ყურადღებისთვის მადლობა ნანა თქვენ მადლობა თუ დამკვეთი ითხოვს ხარჯაღრიცხვას და დაუჯდება ეს თუ ის დიზაინის ბინა ამას შენ თვითონ აწვდი ალბათ დიზაინერი მასალის და ავეჯის ფასებს ათანხმებს საერთოდ არა შენ არ აწვდი ხელოსნობთან ერთად ანუ მე მყავს ხელოსნები რომელიც ამ ყველაფერს აკეთებენ ანუ ხარჯაღრიცხვას ესე ვთქვა და რაც შეეხება ხა ავეჯის თანხებს ხა წინასწარ ხო არ ვიცით რას ვიყენებთ რა დაახლოებით და მაგასაც დაახლოებით რეინჯი შეგიძლია უთხრა და თქვენაც კითხო რა არის მაგის ბიუჯეტი და რა განსაზღვრული მაგალითად ამ თანხასთან დაკავშირებით და როგორი ტიპის როგორი კლასის ავეჯი უნდა რომ გქონდეს რა მაღალი საშუალო დაბალი და ასე შემდეგ ხარჯაღრიცხვას მე არ ვაკეთებ. მაგისტრატურაზე ღირს სამმართველობით სწავლა რამდენად პრაქტიკულად ასწავლიან ხოლმე პროგრამებს არ გულისხმობ. ინტერიერის დიზაინს? არ ვიცი, ვერ ვიქნები კომპეტენტური არ ტექნიკურად არ ასწავლიან, მე რაც ვიცი, იმიტომ რომ გასაუბრებას მე ვატარებ ხოლმე, ვინც რეგისტრირდება და მე მოდიან მაინც ჩვენთან ამ ტექნიკური პრობლემა არის იმაში, რომ სისტემატიზირებული სწავლება არ არის ხოლმე რა, აი როგორ ვიწყებთ პროექტს, რო ვიღებთ, მე როგორ მიდის პროცესი. ხო, და უნივერსიტეტი კარგია იმისთვის, თუ მართლა აპირებ რომ ამას გაყვა, რა თქმა უნდა, ინტერიერზე ჩაბარებას მოყავს ურჩევ რომ არქიტექტურაზე ჩააბაროს, იმიტომ რომ მართლა მე მაგალითად არქიტექტორი ვარ პროფესიით, მაგრამ მუშაობ როგორც ინტერიერის დიზაინერი და ძალიან გამომადგა იქაური პრაქტიკები, მაგრამ ინტერიერში გამომადგა. ინტერიერი იმიტომ არ ავიღე, რომ ნუ კატასტროფა ხდებოდა მაშინ ახლა მე ხა არ ვიცი უკვე როგორი სიტუაცია, მართლა ვერ ხვდები. ხო და შესაბამისად, რა თქმა უნდა, კარგია, კაცო, მაგისტრატურას უნდა ჩააბარო და ყველგან და ყველაფერი, პარალელურად კურსები და საბოლოო ჯამში ძალიან ერთი გემრიელი ის შეიკრება რა. უბრალოდ აკადემიის ბავშვები მართლა ძალიან ბევრი ყავდა, ჩვენ არა მხოლოდ გპ-ის ბავშვები ძალიან ბევრი ყავდა და ეხაც ყავს. და ანუ ძალიან კარგად იყენებენ უნივერსიტეტში ამ კურსის პროცესს, იმიტომ რომ იქ ვიცი და მე თვითონაც ხა მისწავლია და მაგთან გამომდინარე ვიცი რა ისე არ უდგებიან ამ საკითხს, როგორც სიტყვაზე ინდივიდუალურად ჩვენ ვუდგებით. ხა თავს არ ვიქებთ რაღაცა, მართლა გულით ვამბობ მაგას რა. იმიტომ რომ იქ შედეგზე არავინ არ არის ორიენტირებული სამწუხაროდ. ოღონდ ძალიან ღრმა პრობლემაა, რომელსაც ეს ლექცია კი არის შეხვედრა კი რავი. არ ეყოფა, სულ ისეთ ჩაუჯდეთ რა. მათ არის ეხა დავამატებ იმას, რომ ამ განახლებულ სილაბუსში რამდენიმე AI ხელსაწყოებით დავამატეთ, რაც დაგეხმარება თქვა თან თუნდაც კვლევის პროცესში, ან რენდერების გასუფთავებაში და ან უდგურდების შექმნაში.
შესაბამისად არა მხოლოდ ამ ტექნიკურ ნაწილს სწავლობთ ArchiCAD-ის და 3D Max-ის სახით, არამედ ამ თანამედროვე AI ხელსაწყოებისაც გავდივართ. მე მგონი ეგ არის სულ რა კითხვებიც იყო. მეგობრებო, კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ, ჯერ პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვესწარით დღეს. ამ ჩანაწერს ხვალ გამოგიგზავნით, პრეზენტაციასაც გამოგიგზავნით, ასევე გამოგიგზავნით დავალების ბრიფს და ასევე გეტყვით, სად უნდა ატვირთოთ ყველაფერი, ამ ყველაფერს მოკლედ მეილზე მოვიწერებით ხვალ. პარასკევი არის დედლაინი დავალების ჩაბარების 27 აპრილიდან ჩვეულებრივად შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ ჯგუფში. თუ ეხა პროგრამები არ გაქვთ ჩაწერილი, პროგრამების ჩაწერასაც სჭირდება დაახლოებით 1 საათი, მოკლედ ყველაფერი არის მოსწრებადი, შესაბამისად მოუშავეთთან შეგიძლიათ დაიწყოთ სწავლა. ასევე შეგიძლიათ დაჯავშნოთ ჩვენი კურსი უკვე შემოდგომისთვის. კიდევ ერთხელ მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და მოკლედ შეგხვდებით უკვე სასწავლო პროცესში. ამბატროებს. მადლობა ძალიან დიდი. კარგად. მადლობა და ძალიან საინტერესო იყო მართლა და ძალიან დამაინტერესა. მადლობა დიდი. წარმატებები მთელი გულით სულით. წარმატებები შენს. მადლობა, კარგად. ბედნიერად. კარგად. ნახვამდის. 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 მადლობა თქვენ. კარგად. ხოდა იმედია შევხვდებით კურსზე, ისე დამაინტერესა მე ძალიან გამიხარდება. რასაც ვიყურე ძალიან დამაინტერესა მართლა. ძალიან საინტერესოა და ძალიან ლამაზი. ისეთ ლამაზი ინტერიერის დიზაინის რაღაცები მაჩვენე, რომ მართლა მომინდა სწავლა. ძალიან მიხარია, მადლობა ნია. პროფესორს ეს სიტყვები ჩემთვის. კარგად. კარგად, ბედნიერად.